მოგესალმებით. ეთერშია სოციალისტური პლატფორმის დრო TV4-ზე სოლიდარობის სტუდიიდან. დღეს 11 სექტემბერია და თანამედროვე სამყაროში 11 სექტემბერს უკვე ორი დატვირთვა აქვს. პირველი არის ჩილე, ხოლო მეორე არის შეერთებული შტატები და დავიწყოთ პირველ რიგში ჩილეთი. 1973 წლის 11 სექტემბერს ამერიკის მხარდაჭერით გენერალმა პინოჩეტიმ გადააგდო ალიენდეს დემოკრატიულად არჩეული მთავრობა. Ну დანარჩენი იცით, ალიენდემ თავი მოიკლა და შემდეგ უკვე პინოჩეტის 17 წლიანი ოფიციალური სამხედრო მმართველობა იყო. ამ 17 წლიანი წმენდის შედეგად 30000 დაფიქსირებული რეპრესია, მათ შორის 27000-მდე არის ნაწამები ჩილელი, 3000-მდე არის პირდაპირ მოკლული ჩილელი. ჯერ კიდევ დაუზუსტებელი ინფორმაციით 10000-ობით ადამიანი უგზო-უკვლოდ არის დაკარგული. 200000-მდე ადა ჩილელს მოუწია საკუთარი ქვეყნის საცხოვრებელის დატოვება პინოჩეტის მმართველობის პერიოდში და ჯერ კიდევ ასევე დაუზუსტებელი ინფორმაციით რამდენ ადამიანს მოუწია სპეციალური საიდუმლო საკონცენტრაციო წმენდის ბანაკების გავლა. ეს ჯერ კიდევ რა თქმა უნდა არ ვიცით და მინდა რომ პირველ რიგში აი ამ საკითხზე ვისაუბროთ და დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ირაკლი უბილავა, პოლიტოლოგი, პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტიკური მდივანი. ირაკლი, სალამი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მინდა რომ თავიდან დავიწყოთ ზუსტად შეერთებული შტატების ხელწერით, რომელიც შეიძლება ვიღაც შეგვედავოს და შეერთებული შტატები გითხრას რომ ესეთი აღარ არის, ახლა უკვე კეთილია და კარგია, მაგრამ CIA-ის ჩარევა, რომელიც საფრთხის წინაშე ჩვენ ვდგავართ, ხო? არჩევნები მოდის. რას ნიშნავს ზოგადად დემოკრატიული ხელისუფლების გადაგდება შეერთებული შტატების მიერ? რას ემსახურება ხოლმე? ანუ უბრალოდ სხვა სახელებს და გვარებს არ უკავშირდება, ეს არის იდეოლოგიური ნაწილი, ეთანხმები თუ არა იმ თამაშის წესებს, რომელსაც შეერთებული შტატები გთავაზობს. და შემდეგ, როგორც ჩამოთვალე, 17 წლიანი წმენდის და მართლობის შემდეგ, როგორ გატყდა ჩილელი ხალხი და ეხლაც ვერ დადგა ჯერ კიდევ ფეხზე საბოლოო ჯამში იმ დიდი სოციალისტური კულტურის მქონე, რომელმაც თავის დროზე სალვადორ ალიენდე დემოკრატიულად აირჩია პრეზიდენტად. და მინდა თავიდან აი ამ საკითხზე გვესაუბრო, რას ნიშნავს შეერთებული შტატების ინტერესების ქონა საკუთარ ქვეყანაში. გამარჯობათ, მოგესალმებით. აქ არა მარტო შეერთებულ შტატებზეა საუბარი, ზოგადად სუვერენულ სახელმწიფოებს, რომელსაც თავიანთი ნაციონალური ინტერესები გააჩნიათ და რომლებიც ყოველთვის ცდილობენ დამოუკიდებლად მოახდინონ საკუთარი ინტერესების რეალიზაცია, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ყველა ცდილობს ითამაშოს, თუნდაც მეზობელ სახელმწიფოებთან თავის ინტერესებიდან გამომდინარე. შესაბამისად, დემოკრატიაზე საუბარი, რომ ამერიკელებისთვის და დასავლური სახელმწიფოებისთვის ეს არის უბრალოდ შირმა რა. ვინაიდან როცა ინტერესს შეეხება, ჩვენ ვიცით, რომ ამერიკელები ბევრი დიქტატორის გვერდ ინტერესების, როცაც ბევრი ესეთი არადემოკრატიული სახელმწიფოები ატარებდნენ შეერთებულ შტატების ინტერესებს, მათაც მხარს უჭერდნენ. ყველაფერს თავი რომ სხვა ყველაფერს თავი რომ დავანებოთ 79 წელს ირანში როცა მოხდა გადატრიალება, მათ შახრეზე როცა დაამხეს, ხო? იმათი მოკავშირე იყო სადამ ხუსეინი, რომელიც აუმეს 8 წელი ირანის დასასუსტებლად, ირანის წინააღმდეგ. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ ვინმეს დღეს დემოკრატია აინტერესებს, ან თუნდაც ახლა ბევრი ჩვენი თანამედროვის უფლებები, რა თქმა უნდა, ეს საერთოდ მეორე მესამე ხარისხოვანია. აი ჩვენ პინოჩეტზე ქონდა თქვენ საუბარი. შევადავთ პინოჩეტი, თქვენ ძანეთ კეთილი და კარგი ამერიკაზე, მაშინ ცუდი იყო, ეხლა კარგი გახდა და უშეც სიტყვაზე ვიძახ, ხო? მაგრამ ამ სახელმწიფოთა ინტერესები ზოგადად არ იცვლება, შეიძლება პოლიტიკურ სისტემებს შეიცვალოს. თუმცა მაგრამ ინტერესი უცვლელია, შეერთებული შტატებისას და სხვა სახელმწიფოებისთვისაც, დიდ სახელმწიფოებზე აქ პირველ რიგში საუბარი. შესაბამისად, ხა თქვენ პინოჩეტზე ქონდათ საუბარი და შევადაროთ მიხეილ სააკაშვილი პინოჩეტს. შეიძლება ერთი ერთზე არა, მაგრამ თავისი ცევებით, ქმედებებით, რაც მათ განახორციელა. იგივე ქმედებს ახორციელებდა დაახლოებით იგივე. შესაძლოა და ევროპარლამენტის ტრიბუნიდან ირლანდიელმა ევროპარლამენტარმა ნიკოლასმა ზუსტად შეადარა, ასე თქვა, რომ საქართველოს პინოჩეტი იყო ის ადამიანი, რომელსაც გამოშვებასაც ითხოვთო. პინოჩეტზე უარესაც ახორციელებდა, ხო, ვიცით არა, ეს სადისტური ცევები და ქმედებები რაც ციხეებში და საჯელ ახსრულებით დაწესებულებებში ხდებოდა. ეს მარაზმი, ვიცით რა, მასობრივი გაუპატიურებები, დაპირებების დასშენ და ამ შემდეგ. და შესაბამისად, ეხლა
Михаил Саакашвილის რო ავიღოთ, ვისაც ოდნა ვაინს ესმის პოლიტიკური სისტემა, ანუ მიხეილ სააკაშვილის და იმდროინდელი ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება და მათი ურთიერთობა, ანუ სტრატეგიულ მოკავშირედ ვითვლებოდით, თუნდაც ჯორჯ ბუშს როგორ ამბობდა დემოკრატი შუქურაო რა. და ახლა ვისაც ესმის სპეციალისტ, მე პოლიტოლოგი ახლა ვარ სპეციალობი და ნებისმიერ პოლიტოლოგს ვკითხო. ავტორიტარიზმიც კიდევ რბილად ნათქვამია რა, ავტორიტარიზმიც კიდევ რბილად ნათქვამია. იყო ტოტალიტარიზმი, გაქანებული ტოტალიტარიზმი ავტორიტარიზმის ელემენტებით. მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი, ასაც ჰქვია. და შესაბამისად კიდევ მე დავუბრუნდები იმას, რომ ამერიკისთვის უპირველესად თავის გეოპოლიტიკური ინტერესების რეალიზაცია დანარჩენი ეს ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი. მე მახსოვს ერთ-ერთი ამერიკელი სპეციალისტი ახლო აღმოსავლეთში სხვა რამოდენიმე ქვეყანაში ჩაატარა კვლევა. და ასეთ რაღაცას ამბობდა, რომ იქ რეალური დემოკრატია, სადაც პროდასალური ძალები იჯდნენ მაშინ, მე გეუბნები 7-8 წლისთან კვლევას. და სადაც ის ამბობდა, რომ აქ რეალური დემოკრატია რო დავამყაროთო, ყველგან ანტიამერიკული ძალები მოვლენ ხელისუფლებაში. შესაბამისად, ახლა რომელ სახელმწიფოს, დიდ სახელმწიფოს, ანუ შეერთებულ შტატებს ვთქვათ, ხო, შეერთებულ შტატებს საუბრობ. როგორც მისი მოწინააღმდეგე, რომელიც მას აურევს იმ გეოპოლიტიკურ დაუშვათ თამაშის წეს. ო, მის მოსვლა რაც უნდა ლიბერალურ დემოკრატიაზე იყოს, დაუშვათ ორიენტირებული ეს ლიდერი მას არ გააჩერებენ. აგერ ჩვენი მაგალითი, დღევანდელი მაგალითი, რაღა ალიენდეზე ვსაუბრობთ, აგერ ჩვენ დღევანდელი მაგალითი. ეხლა ვინმე საუბარი მიდის ივანიშვილის რაღაც დიქტატორობა, სასაცილოა, ეს არის მარაზმი უბრალოდ. მე საერთოდ ამ ქართული ოსნების მომხრე არ ვარ საერთოდ, მე პირდაპირ გიო, მე ვთვლი ქართულ ოსნებას, მე როგორც კონსერვატორი, ეს არის ლიბერალური სოფხედველობის, ხომ კი დღეს დაიწყსა კონსერვატიზმზე, ტრადიციებზე და მთელი ეს ამბები. თუნდაც მათ 12 წლის ადრეც შეეძლოთ ამის გაკეთება. თუმცა ახლა საუბარი იმაზე, დღეს ვაქვს ჩვენ დიქტატურა. ახლა დიქტატურა რო კონდეს საქართველოს, აი დიქტატურა რო იყოს და ავტორიტარული თუნდაც პოლიტიკური რეჟიმი რო კონდეს. ხო? მაპატიე და ტევე პირველი დახურული იქნებოდა. თავარი არის არსებობდა. არც ერთი ოპოზიციური გამოცემა ყველაფერი დახურული. არც ეს გადაცემა არ არსებობდა. რა თქმა უნდა, ეს არის არსებობდა და შესაბამისად ეს ოპოზიციური პარტია დღეს შეხედოთ უკრაინის მაგალითს. ლამისა დედაზე რო აგინებენ, დედაზე რო აგინებენ ივანიშვილს, ხო? ეს სიტუაცია აღარ იქნებოდა. ეს მე ესენც არ გაქრებულდნენ პოლიტიკური სივრცე. შესაძლებლად ხო აქვს უკრაინის მაგალითი. მე გეუბნები, დიქტატურა კი არა, ამ კაცმა დაგვიმყარა, აი რა ვიცი მე, ბარდაგია საქართველოს. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა. აა უკრაინის მაგალითი ავიღოთ ხო, აი შევადაროთ დიქტატურა რა არის და ავტორიტარიზმი რა არის. აი გრძალა ომის დაწყებამდე პოლიტიკური პარტიები. კი ბატონო. გაიდევნა ყველანაირი პოლიტიკური, სხვა პოლიტიკური აზრი, პოლიტიკ საერთოდ პოლიტიკიდან აიკრძალა ოპოზიციური მედია თუ კრიტიკული მედია და ეხლა უკრაინა ითვლება ხო დემოკრატიის შუქად. დემოკრატიის შუქად კი არა, მთლიანად ამ ნახევარ სფეროში უკრაინა ითვლება წამყვან თავისუფლების სიმბოლოდ. ერთ რაღაცას გეტყვით, ერთ რაღაცას დემოკრატიას თავი დავანებოთ რა. როცა სახელმწიფო ღებულობს უკრაინაზე საუბარი. სახელმწიფო ღებულობს კანდიდატის სტატუსს. ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს სახებულობს და გაგანია ომშია და ტერიტორიის 25% ვერ აკონტროლებს. აი ჟარგონზე რო ვთქვა, რუსეთმა აახია 25%. გაგანია ომი მიდის და ამ დროს ამ სახელმწიფოს ღებულობენ, ნუ წალებს სახელმწიფო კია კოლონია პირდაპირ სული ამ სტატუსის მნიშვნელობით, ხო? ამას ღებულობენ, ნუ ანიჭებენ კანდიდატის სტატუსს. ხო ეს ამას გეოპოლიტიკური დატვირთვა ჰქონდა და არანაირი პოლიტიკური ეკონომიკური დატვირთვა ამ იმას არ ჰქონია, გესმით? ეს მიმართული იყო იქითკენ ხალხისთვის საზოგადოებისთვის რაც ნამდვილად 2014 წლის მერე ნუ პირველი მცდელობა იყო ის რომ მოიყვანეს ხელისუფლებაში იუშენკო თუმცა მას ნუ არ გამოუვიდა 2014 წლის შემდეგ როდესაც მოხდა ის ხავერდოვანი რევოლუცია ნუ რევოლუცია ბჭყალებში როცა მოხდა ხო მთელი ეს ტვინის გადაბრუნების ეს პროპაგანდა რა რაც ხდებოდა უკრაინაში რომ ევროკავშირს უნდა გავწევრიანდეთ თქვენ ისევე იცხოვრებთ როგორც დაუშვათ საფრანგეთში ან გერმანიაში და სანამდე მიიყვანა ხო ხდებით და ამის ფონზე მათ სურდათ რომ ეს იმედები არ გაცრუებოდათ რისთვისაც ეს ხალხი ომობს და ეს ბლეფი აი დიდი ბლეფი ამერიკელების მხრიდან და დასავლელ ევროპელებისგან შემოთავაზებული უკრაინელებისთვის და რაც ხდება ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ და კიდე არ ვიცით როგორ დასრულდება იქ ომი კაცშულმა არც ვინაიდან ახლა დღეს ვკითხულობდი პესკოვის მაგაზე მინდა რომ გადავიდეთ შემდეგზე, ვიცი რა ეს თქმასაც აპირებთ და მოდით. იცი რა ვქნათ ირაკლი, მინდა რომ პირველ რიგში გადავიდეთ ახლა იმ შუალედზე, რომელიც იყო 90
8 წელს შორის, როდესაც პინოჩეტი თავრობიდან გაუშვეს. კი ბატონო. და 98 წელს შორის და 2001 წელს შორის, ამ ახალი 11 სექტემბერს შორის. ანუ რა ხდება, მოდით რომ ესე შევხედოთ. იქამდე სანამ საბჭოთა კავშირი არსებობდა, შეერთებული შტატები თავს თვლიდა და ესე ხატავდა საკუთარ თავს, რომ ის იყო თავისუფალი სამყაროს ლიდერი, რომელიც ეწინააღმდეგებოდა წითელ ტერორს. ხო? Ну, შემდეგ საბჭოთა კავშირი ინგრევა და აღმოჩნდა, რომ შეერთებულ შტატებს აღარ ყავს ისეთი მტერი, ვის წინააღმდეგებოდა, ის გაილაშქრებოდა და იქნებოდა ასე თქვა თეთრი რაინდი, ხო? აჰა. და მართლაც 90-იანი წლების თუ არ 2000 წლებამდე თუ არ ჩავთვლით, ნუ იუგოსლავიას თუ არ ჩავთვლით და ერაყის პირველ ომს თუ არ ჩავთვლით, 90-იანი წლების შედარებით უფრო დამშვიდებული იყო, ამაზე წერდნენ კიდეც, ხო, ისტორიის დასასრული ლიბერალურმა დემოკრატიამ გაიმარჯვა, ეხლა ომები წესდარიგით აღარ უნდა იყოს. ხო, უკვე ამას ნობელი თეზისია. ხო, ომები აღარ უნდა იყოს, თუმცა ხდება 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტი და თითქოს ახლიდან იბადება შეერთებული შტატები როგორც მსოფლიო პოლიციელი. როგორც მსოფლიო აგრესიული მსოფლიო პოლიციელი, თორემ არ ვამბობ. ჟანდარმის ფუნქცია იტვირთა თავისთავად. მისი ინტერესები, რა თქმა უნდა, შეცვლილი არისო და რამდენადაც ტრაგიკული არ უნდა იყოს 11 სექტემბრის ტერაქტი და ბევრნაირი ამერიკელების ფილმებიც არსებობს, რომელიც სხვადასხვა თეორიებს ავითარებენ, როგორ მოხდა, რანაირად მოხდა. ფაქტი რჩება ფაქტად, რომ 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ ამერიკამ მიიღო რიგი კანონებისა, რომელიც მას ფაქტიურად აძლევდა კონგრესის გვერდისავლით, პრეზიდენტს აძლევდა ომის გამოცხადების უფლებას, დაიწყო მუდმივი დაუსრულებელი ომი ტერორის წინააღმდეგ, რომელიც იძლეოდა ნებართვას, რომ ყოველგვარი განხილვის გარეშე პრეზიდენტს გადაეწყვიტა, რომ ეს არის ტერორისტული სახელმწიფო და ამასთან მე მაქვს უფლება, რომ ჩავატაროს სპეცოპერაცია. და ხედავთ რას, 20-წლიან ომს ავღანეთში, რომელიც სულ რამდენიმე წლის წინ დასრულდა, ხო? და როგორც დასრულდა, ნახეთ, ტალიბანის როგორი გამარჯვებით, ეხლაც პარადებს ატარებენ იმ ამერიკული ტექნიკით. დაიწყო ერაყის ომი და დაიწყო უამრავი მცირე პროქსი ომები, დაწყებული იემენიდან, დამთავრებული კიდევ სხვადასხვა ქვეყნით და ეხლაც უყურებთ ისევ ისრაელ-პალესტინის კონფლიქტს, ხო? და მინდა რომ და ჩვენ ზუსტად აი ამ ნარატივში ვჯდებით, ხო? ჩვენ ვჯდებით უკვე 2003-დან ამ ნარატივში, ეს არის ახალი დაწყებული საკითხი, ჯერ კიდევ ცხელი. და მინდა რომ გითხრა, როგორ შეიცვალა ამერიკა და როგორ შეიცვალა მსოფლიო 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ. ძალიან საინტერესო კითხვა. Ну, იცით რა, იქ მოხდა მასშტაბური, ასე ვთქვათ, ну, მასშტაბური ტერორისტული აქტი შეერთებულ შტატებში, ხა მე ჭორაობას არ დავიწყებით. ბარი ყოველდ ოფიციალურ ვერსიებზე ვისაუბრეთ. კი, ბატონო, იქ არის ბევრი სხვადასხვა ვერსიები, თუმცა შევეშვით ამ ვერსიებს. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ხა მარტო ამერიკის პოლიტიკის შეცვლა იმ ტერორისტულ აქტი რას მოხდა, იმას დამოკიდებული მე მგონი რას არც ყოფილა. მის პლანამერნა გეგმაზომიერად მიდიოდა უნიპოლარული სისტემის აგებისკენ, კონსტრუირებისკენ. ეხლა ის მოხდებოდა თუ არა, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა თქვენ ძალიან საინტერესო რაღაცა ბრძანეთ აი მტრის ხატის ფორმირებაზე რა. საერთოდ პოლიტიკაში, აი პოლიტიკურ თეორიაში, პოლიტიკურ თეორეტიკოსები ძალიან საინტერესო, ну, ამ კვლევების ფონზე, ხო, ძალიან საინტერესო თუნდაც დიალექტიკა ჰეგელისას რო ავიღოთ, ხო? პოლიტიკას ზოგადად კაცობრიობის განვითარებას ჭირდება წინააღმდეგობა. თეზისი, ანტითეზის არსებობა. აი მაგალითად კალშმიტი ამბობდა, რომ მტერი, მეგობარი მტრის კონცეფტი რა. ორი, მტრის გარეშე, მტრის არსებობის გარეშე პოლიტიკის განვითარება, მის ფუნქციონალ ფაქტობრივად წარმოუდგენელია. შესაბამისად, ბევრი დასავლელი სპეციალისტი თვლიდა, რომ და ძალიან სერიოზული სპეციალისტები, პოლიტოლოგები, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტები, რომ ამერიკელებმა იმ ტერაქტით შეეცადნენ საბჭოთა კავშირის, ну, დაშლის შემდეგ, ну, დემონტაჟის შემდეგ, ეპიპოლარული სტრუქტურის მოშლის და უკვე, ოღონდ პროცესი პირველი ფაზა დაიწყო უნიპოლარული სისტემის აგებისა, მტრის შექმნას ხელოვნურად. და შექმნეს კიდეც. კიდევაც შექმნეს, კი ბატონო, კიდევაც შექმნეს. და შესაბამისად, მე ბევრი დოქტრინები იყო და უშოთ დიდი ახლო აღმოსავლეთი გადაფორმატირებას უნდათ ამ ახლო აღმოსავლეთის და ზუსტად ეს დაიწყო იმ ტერაქტის შემდეგ ეს პროცესები. და ძალიან საინტერესო შანდობლივი საკითხიც არის ერთი, რომ ერთხელ ნატოს ისტორიაში მოხდა მეხუთე მუხლის ამოქმედება და მაშინ ჩაითვალა, რომ მოხდა ნატოს წევრ სახელმწიფოზე თავდასხმა. მიუხედავად იმისა, ომი იყო ასიმეტრიული ტერორისტული ორგანიზაცია, კი ბატონო, კი ბატონო.
მიუხედავად იმისა, რომ იყო ასიმეტრიული ფაქტო სუვერენულ სახელმწიფოს და სახელმწიფო ებრძოდა ტერორისტულ ორგანიზაციას, ნუ გასაგებია, რომ დაყოლილი გამდა. ტანკები მას გამოიყენეს ეს. და ნუ შესაბამისად ხა დიდად არაფერი არ შეცვლა, სიმართლე 2001 წლის 11 სექტემბრამდე გეოპოლიტიკას ახორციელებდა და შემდგომაც იგივე გააგრძელა. შეიძლება უფრო მძაფრა, თუმცა გააგრძელა. და ერთი ეს რომ ტყის ხარტის შექმნა ვინაიდან საბჭოთა კავშირის სამართალმა მკვიდრ იმ პერიოდებში რუსეთი მიუხედავად იმისა სუსტი იყო და წინამდებას ვერ უწევდა დღევანდელობისგან განსხვავებით რაც ხდება უკრაინაში ზუსტად ეს არის გამოვლინება აი უნიპოლარული საერთაშორისო წესრიგის კონსტრუირების წინამდებ გზოლისა ეს მე ამას ცდილობს რუსეთი ნუ პუტინის ხელმძღვანელობით ამას შეაკავოს და წინამდებას უწევს ახლა ომი მიდის ახლა ბევრს გონია რომ ერთი რაღაც წარმოდგენილი მე მესმის ახლა პროპაგანდა თავისაშვება მესმის რომ ერთი რუს სუვერენული სახელმწიფო რუსეთი ეომება ებზვის მეორე სუვერენულ სახელმწიფოს თუმცა ეს არის პირდაპირ ამერიკულ რუსული დაპირისპირება და ამერიკა იყენებს ნუ ნატოს პირდაპირ თქვა რა ნატოს დაპირისპირება ბევრი თulis რომ არა ნუ არა პირდაპირ ხდება თუმცა ახლა რუსეთ შეიარაღება მოდის სადაზვერვო ინფორმაციებს აძლევენ ფაქტობრივად ინსტრუქტაჟი შეერთებული შტატების გენშტაბიდან ნუ პენტაგონიდან მოდის ხო შესაბამისად ახლა მართლა ამერიკელი და დასავლელი ნუ ნატოს წევრ ქვეყნებზე აქვს საუბარი მოხალისეები მოხალისეები არსებობენ ვიცით რომ ბევრი ფაქტი იყო ისე ფრანგები ამერიკელები ბრიტანელები უარს ამბობდნენ და მოდიოდნენ აქ ის ხელფასი კონარჩუნდებოდათ შესაბამისად აქ ახალგაზრდებსაც ღებულობდნენ ну хлеба это пирда фактурат вот как мы сами софлемо мимидис а менда ро маджер вер миго асвас ай сайташо самартлурат ро авигот сайташо ис ай буртетобების წილიდან ро авигот а ну юрдული ფორმა რო იურდულად ითქვას რომ მიდის მე სამ სოფლიო თუმცა დე ფაქტო ეს ფაქტობრივად ეს არის ეს გვაქვს რა ეს რა მაინტერ სანამ გადავალ უკვე ფაქტობრივად ხან წარმოგიდგენ ყველა სახელმწიფოა ყველა რეგიონი სახელმწიფოა რომში ჩართული ერთ ну ჩინეთი ირანი თავის ინტერესებიდან გამომდინარე თავის ასე ვთქვათ რეგიონული ლიდერები მაგრამ კი კი ჩართული ну ჩართვაზე პირდა მარტო ჩართვა იმას კი არ გულისხმობს რომ მაინც და მაინც შენ ჯარისკაცს უნდა ჩარჯეს და ტყვია ის რომ ავტომატისროს ხო აქ საუბარია შეერაღების მიწოდებაზე ეკონომიკურ ფინანსურ დახმარებებზე და სხვა სხვა სახის დახმარებებზე დასავლიდან პოლიტიკურ ხარდაჭერაზე კი პოლიტიკურ მორალურ ხარდაჭერაზე ესმე ფაქტობრივად ყველა სოფლის ყველა სახელმწიფო ჩართულია პროცესებში ხო კი ბატონო და სანამ გადავალთ უკვე ამ ომის კონკრეტულ საკითხზე და რამდენიმე ნიუსი იყო IPN-ზე რომელზეც ვისაუბროთ მინდა შევხედოთ აი ისე 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის გაგრძელება მინდა ერთი არის გეოპოლიტიკურად როგორი მოქმედა მის საგარეო პოლიტიკაზე და მეორე არის ამ სიტყვაზე ამ კანონების რიგი კანონების მიღებამ როგორ შეზღუდა თავად ამერიკელები გამოხატულებაში იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდიდან ძალიან მოძლიერებული იყო ანტისაომარი მოძრაობები იგივე ვიეტნამის ომის წინააღმდეგ ერაყის პირველი ომის წინააღმდეგ და შემდეგ ფაქტობრივად 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ ჯორჯ ბუშის ადმინისტრაცია მიიღო ისეთი კანონები სიტყვაზე პატრიოტი კანონი და კიდე სხვა რიგი კანონები რომლებიც ფაქტიურად აძლევდნენ მას უფლებას დაეშალა ნებისმიერი ოპოზიციური მოძრაობა როგორც ტერორისტვის მხარე ტერორისტული ორგანიზაციის მხარდამჭერი ან ნებისმიერი რეზისტენცია წინააღმდეგობა მას შეეძლო წარმოიჩინა როგორც ტერორისტული ორგანიზაცია დაეშალა და ჩვენ ამის მაგალითები გვაქვს როგორც ჯულიან ასანჟი მაგალითად ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მაგალითი ხო ვიკილიქსის დაფუძნებელი რომელიც სულ ახლა ხანს გაათავისუფლეს ის ადამიანები რომლებიც ერაყში ამ სამხედრო დანაშაულებები გამოაშკარავის ეს ადამიანებიც იყვნენ დაჭრილი სნოუდენი ერთ-ერთი უდესი მაგალითია რომელიც ეხლაც რუსეთშია და ფაქტიურად სნოუდენმა ანახა მთელ მსოფლიოს რომ შეერთებული შტატები პარტნიორებსაც არინდობდა გაეროს გაეროში ოფისები ჰქონდა, ასე ვთქვათ, მოსასმენი აპარატები გახჭურებული. მერკელს უსმენდნენ, რა გვახსოვს ეს ისტორია. მერკელს უსმენდნენ, ჰოლანდს უსმენდნენ, 9 მილიარდს არ უსმენდნენ გერმანიაში 70 მილიონს უსმენდნენ, საფრანგეთში 60 მილიონს ესპანეთში. ანუ შეერთებულმა შტატებმა ფაქტიურად თავის თავს მისცა კარდბლანში, ყველანაირი წინააღმდეგობა შიდაც და გარეთ მოსპო, როგორც მსხვერპლმა, ანუ სოფლიო ჰეგემონმა თავი წარმოაჩინა მსხვერპლად, რომ მე თავს დამესხნენ და ამიტომ ყველაფრის უფლება მაქვს. და აი ამაზე მინდა პირველ რიგში თვითონ შეერთებული შტატების მოსახლეობაში როგორ შეიცვალა გადავიდა თუ არა შეერთებული შტატები დემოკრატიიდან რაც ეგონა სიტყვაზე 90-იანებში ადამიანს რომ აი საბჭოთა კავშირის საპირწონეთ არსებობდა დემოკრატია და თავისუფლება საზოგადოების თვალში შეერთებული შტატების სახე
ახლა როგორია, მინდა ამაზე გვითხრა და შემდეგ უკვე გადავიდეთ მართლაც IPN-ის ამ ნიუსზე უკრაინასთან დაკავშირებით. სოციალურ სტრუქტურაზე შეერთებული შტატების ამას მეკითხები. სოციალურ სტრუქტურაზე და ზოგადად საზოგადოების თვალშიც ძალიანაც მსოფლიოში, იმიტომ რომ მე ერთ რაღაცას გეტყვით ამერიკის შეერთებული შტატები ქვეყნის შიგნით, ნუ ქვეყნის შიგნით იქ მართლა ნუ ახლა რა სიმართლე უნდა თქვა, ზა რეალურად უნდა თქვა, რომ არის დემოკრატიული პოლიტიკურ სისტემა, ნუ ეგრეთ წოდებული ჩვენც ნაგაძენებს კონდა ჩვენ საუბარი ამ თემაზე. ეგრეთ წოდებული პოლიარქიები, ხო? პოლიარქული სისტემა არის, რა თქმა უნდა, თუმცა ეს პოლიარქია, როგორც მისი ავტორებიდან იკვეთება და როგორც ისინი ამბობენ. თუმცა წინაგანაცემაში თამაზე ვთქვი, ვერ შევთანხმდით, იმიტომ რომ დემოკრატიის მთელი იდეა არის რიგითი ადამიანის აზრის გათვალისწინება. ხო, რიგით ადამიანებს ეხაც ამაზეც ბოლოს მინდა ვისაუბროთ უკვე თვითონ ტრამპის და ამ ჰარისის დებატებზე, მაგრამ რიგითი ადამიანის ინტერესები ბოლო რამდენიმე არჩევნებია, შეგვიძლია დავიწყოთ 2016 წლიდან. მიჩქმალულია. ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, ხო, ჩვენს მაყურებელს შევაგონია, რომ ჩვენ უბრალოდ ანტიამერიკული ნარატივი ესე არ არის, ანუ ამერიკაში წარსებობენ კანდიდატები და არსებობდნენ, ვისთვის ჩვენს გვერდჩივნა, რომ ყოფილიყო მაგათა ტუსი გაბარდი ბერნი სანდერსი. მე სხვა რაღაცაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ის იყო ის მოდელი დემოკრატიული ლიბერალური დემოკრატია, რომელიც პოლიარქიას უწოდებენ, თუმცა საუბარი იმ თემებზე საუბარი, რომ ის თვითონ პოლიარქია, რაც სისტემა ჩამოყალიბდა, ეს არ არის დაუშვათ ეს იდეალური მოდელი, რაც უნდა იყოს, თუმცა ყველაზე მეტად მიახლოებული დემოკრატიასთან. აი მაგალითად ზოგი თვლის ბევრ სახელმწიფოებშიც და თავს საბჭოთა კავშირი ავიღოთ რა. იმათი კლასიფიკაცია შეიძლება აქ ავტორიტარიზმი იყოს, თუმცა ხა დემოკრატია მარტო ლიბერალური დემოკრატია არ არის ეს. მე რა საერთოდ მე საკითხს როგორ უყურე, პოლიტიკური სისტემა ზოგადად ზედნაშენია სოციალური სისტემის. რა სოციალური სისტემა გაქვს იგივე ფორმის პოლიტიკურ სისტემას ღებულობ, გესმით? და როცა საუბარი ეგ მარტო პოლიტიკურ სისტემა ხელისუფლებია კონსტიტუციის წესრიგი რაზეა დაფუძნებული, გესმით? დაფუძნებულია იმაზე, ან იძულება და დარწმუნებაზე. უსა ეს სინქრონში მუშაობს, და მოსახლეობის უმრავლესობა თვლის ამ სისტემას ო ლეგიტიმურად. შესაბამისად ჩვენ რა ზონდა ვთქვა, რომ ეს არ არის დემოკრატიული. თუ მოსახლეობის 90% ჯერა იმ იდეების და იმ იდეოლოგიის კი გასაგებია, ხდება ინდოქტრინაცია რა, შეერთებულ შტატებში არ ხდება, ასე ინდოქტრინირებულია საზოგადოების 90%. ამის გარეშე უბრალოდ არც ერთი პოლიტიკური სისტემა ვერ იარსებებდა. გესმით? ვერც ერთი სახელმწიფო ყოველ ინდოქტრინაციის ეს მოდელი რო არსებობს იდეოლოგიზაცია საზოგადოების. კარგი თავის პროპაგანდის ელემენტების მეშვეობით. 2001 წლის ტერაქტმა ეს ინდოქტრინაცია ხო ბევრად გააძლიერა, მასიური გახანა. კი ბატონო, ეს ყოველთვის იყო, არის და იქნება. შეერთებულ შტატებში, აი მაგალითად, რაშუაში 2001 წელს, აი მაგალითად ერთ-ერთი ძალიან სერიოზული დიდი ავტორი ასეთ რაღაცას ამბობდა. კვლევა აქვს ძალიან საინტერესო, ლინდბლომია ასეთი, რომელიც ამბობდა, რომ ამერიკული საზოგადოება არის ყველაზე ინდოქტრინირებული 70-იან წლების კვლევაა სხვა შორის. ყველაზე ინდოქტრინირებული საზოგადოება. და ასეთ რაღაცას ამბობდა, რომ ყველაზე სტუდენტებში ყველაზე პოპულარული, ხო თქვენ გესიამოვნებათ ეს, ყველაზე პოპულარული წიგნი არის მარქსის კაპიტალი სტუდენტებში. თუმცა ყველა ჩუმჩუმად კითხულობს და თავის ნუ სხვა რო არ დაინახოს და ისეთი აგრესია არ გამოიწვიოს, ნუ საზოგადოების გარკვეული ნაწილიდან გამომდინარე, ნაწილისგან ასე ვთქვა. შესაბამისად ინდოქტრინაციის გარეშე გეუბნებით პოლიტიკურ სისტემას დაიშლება მარტივ მომრავლებად. ეს არის ყველა საზოგადოებას. და როცა ხდება, როცა საზოგადოების უმრავლესობას, ახლა კიდე ბევრი ჩემი კოლეგა შეება შემეწინააღმდეგება დასალური სამეცნიერო წრეების მიერ მიღებული კლასიფიკაციით ამოდიან და თუ იმ კლასი ამერიკულ კლასიფიკაციაში არ ჯდები, ესე იგი ავტორიტარული გარ ტოტალიტარულია და ასე შემდეგ. თუმცა მე ცოტა სხვანაირად უყურება. არის აუში სუვერენული დემოკრატიის მოდელიც არის, ეგრეთ სახალხო დემოკრატიის მოდელი. არის რამოდენიმე მოდელია, მასაც არ არის მარტო ხო ლიბერალური დემოკრატია გვაქვს და მაინც და მაინც ეს უნდა ავიღოთ. თუმცა, აი საქართველოს მაგალითი ავიღოთ. ეს ლიბერალური დემოკრატიის მოდელი, რასაც გვთავაზობენ, ეს ხო საზოგადოების ფართო მასებში, იმ ღირებულებათა სისტემა, თავში სინთლიან, რომ თუ ამ ღირებულებით სისტემას დანერგავ, შესაბამისად, შენ გეკნება ლიბერალური დემოკრატია. თუმცა, ხვდები, რომ საზოგადოება წინააღმდეგობა მოდი ძალიან სერიოზული, ხო? თუმცა რეალურად ხო ზუსტად ეგ არის მიზანი, რომ მოდით სწორად აღნიშნეთ თქვენ, რომ ყველაფერი ეკონომიკური ბაზისიდან ამოდის, შემდეგ ზედნაშენი, ხო? კი ბატონო, ან რა სხვა შემთხვევაში, ხო, რომ რაში სჭირდებათ ჩვენს მიმართ, ანუ იმ ქვეყნების მიმართ, რომელსაც მიმღებლობა არ აქვს ლიბერალური დემოკრატიის, ამგვარი NGO-ების მაგალითად, ან ამგვარი ზეწოლის წარმოება და ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ რას, რომ ეს ზუსტად ეს ლიბერალური დემოკრატიის დოქტრინა იწევს იმ ხელა განხეთქილებებს, რომ ადამიანების საკუთარ რეალურ ინტერესებზე
ვეღარ თანხმდებიან. ანუ მაგალითად ვიღაცას თუ წითელი და მწვანე წითელი დროშა უნდა და კომუნისტად თვლის თავს და ვიღაცას უნდა რომ აი ეროვნული დაუძახოს თავს. ის ადამიანები ელემენტარულ ხელფასზეც ვერ თანხმდებიან, იმიტომ რომ კომუნისტთან ვერ დადგება ეროვნული, ხო? იგივე ეროვნული ვერ დადგება მაგალითად ვისაც ფერადი დროშა უჭირავს იმასთან, თუმცა შეიძლება ერთ სამსახურშიც კი იყვნენ და ერთ და იგივე დირექტორი ყავდეთ. ბატონო. ხო, ანუ ამ დაყოფას ემსახურება, მე ესე ვხედავ ამ შემთხვევაში, რომ ზუსტად აი ამ დაყოფას ემსახურება ლიბერალური დემოკრატიის პრინციპი, რომელიც არის, ხო, კარგი, კი, გეთანხმებით, მე პოლიარქია, მე სხვა რაფერი არ არის, სხვანაირადაც უწოდებენ, ეგოიზმების ბალანზე ფუნქციონირებად პოლიტიკურ სისტემას, ლიბერალურ დემოკრატიას. მე ეგ რა თქმა უნდა სხვა სოციალურ ჯგუფებს შორის ბალანსი, რა თქმა კონკურენცია არსებობს და ამ ბალანსის საფუძველზე ფუნქციონირებს, არც ერთს, არც მეორეს, არც მესამე თუ რამდენიც იქნება ეგ, რა ვიცი. ო, არც ერთს არ აკუპირატესობა მეორეს და პირიქით. ეს დაბალანსებული სისტემა ბალანსებიდან გამომდინარე ამოდის. თუმცა აღმოსავლურ საზოგადოებებში ზუსტად ამას ცდილობენ ესენი. თუმცა რა არის საინტერესო, თუ იქ ბალანსების სისტემა და საზოგადოების ფრაგმენტაცია ამ თვალსაზრისით განაპირობა ინდუსტრიალიზაციის პროცესმა, ჩვენ ამას თავს გვახოვენ ბოდიში ამ გამოთქმაზე და პიდარასტების უფლებების დაცვიდან გამომდინარე. აი, ამ არის რაღაცა სეგმენტი, ჯგუფი და უშუალოდ ეს მასაც აქ არსებობა, თუმცა აქ როგორი რა პრობლემა იქნება, იცით, როგორი პრობლემა იქნება? აღმოსავლურ საზოგადოებებში ესე პატრიარქალურ საზოგადოებებია. ოდ ლიდერზე ორიენტირებული საზოგადოებები, რომლის თავარი არსი არის ლიდერზე ორიენტაცია. და უსას კოლექტივიზე, ასე ვთქვათ, ორიენტირებული კოლექტივისტურ მოდელზე, საზოგადო ორგანიზების კოლექტივისტურ მოდელზე ფუნქციონირებადი. შესაბამისად, როდესაც არის ეს პატარა სეგმენტია, ეს მე სეგმენტის ვერაბალანსს და უშოთ, როდესაც 80% ერთ იდეოლოგიურ ტალღაზეა და 5% რო გამოერევა, ეს მე 5% რაღაც სეგმენტი, რომ ამ 80%-ის მიუღებელია, ეს იწვევს იმ დაპირისპირებას, რაც ხდებოდა, თუნდაც ყოველ ზაფხულს ხდება აქ და ის 5%-ში რო ფულს ასხავს რაღაც ძალები. კი, ფრაგმენტაცია დასავლეთში როგორ მოხდა? ამან გამოიწვია ინდუსტრიალიზაციის პროცესი, სხვადასხვა სოციალურ კლასები შეიქმნა, ნუ დაახლოებით თანაბარი დონის. მათ შექმნეს ორგანიზაციები, ასოციაციები, რომლებიც ცდილობდნენ თავიანთი ინტერესების დაცვას და ამ ბალანსზე დაიწყო ფუნქციონირება. თუმცა ჩვენთან ეს ინდუსტრიალიზაციის გარშე არაფერი ლიბერალური დემოკრატია არ იქნება, ჩვენ სხვა პრობლემის ქვეშ ვიდებით. დანარჩენ რო გვატყუებენ ახლა დასავლიდან, ჩვენ გვინდა რომ ლიბერალური დემოკრატია გქონდეს და ის არასამთავრობო ორგანიზაციები უნდა დაფინანსდნენ და ამ კანონის მერე განსაკუთრებით ერთ ამბავში არიან დასავლეთში, ხო? მე გიყვარს ეს არ ემსახურება დემოკრატიის, ნუ იმგაგების დემოკრატიის, იმათ გადმოსავლი ლიბერალური დემოკრატიის ფორმირებას. ამას არ ემსახურებას. ერთად ეს არის მათი ერთი ინტერესი ეს არის, რომ ამერიკის გეოპოლიტიკური ინტერესების რეალიზაცია მოხდეს საქართველოში. ამ კუთხით მიმართონ საზოგადო მათი თავი რა არის ამ არასამთავრობო ორგანიზაციების და იმ მედიის, რომელიც ამ იდეების რეტრანსლირებას ახდენს. ამათ ამოსავალი თავი წერტილი ის არის, რომ საზოგადოების ყურადღება მიმართონ ამერიკის ინტერესების რეალიზაციისკენ. მთელი საზოგადოება ერი უნდა მუშაობდეს, როგორც ახლა უკრაინაში ხდება. თუ გაატარონ შეერთებული შტატების გეოპოლიტიკური ინტერესები. ახლა რასაც უკრაინაში ხდება, უკრაინელებს საკეთებენ. ეს არის ამერიკული ინტერესების გატარება რუსეთის წინააღმდეგ. ბატონო, და გადმოვედით უკვე მართლა ამ ერთ-ერთ მთავარ საკითხზე, რომელიც ჩვენს რეგიონს ეხება და შესაბამისად საქართველოსაც. და იყო ახალი ნიუსი, რომ ბლინკენი ჩავიდა და მე მგონი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა ჩავიდნენ. ლემი ხორშტი, ლემი მე მგონი, კი ბატონო, ჩავიდნენ და ნუ კითხეს რომ ჩვენ აქ ჩამოვედით უკრაინის პოლიტიკური ეკონომიკური აღმავლობაზე სასაუბროთ, მაგრამ საბოლოოდ იქამდეც იყო უკვე ამაზე რამდენიმე ნიუსი, რომ ეს არის უკრაინას მიეცემა უფლება გამოიყენოს ამერიკული წარმოების ჰიპერბგერითი რაკეტების ატაკემსის გამოყენების უფლება რუსეთის სიღრმეში, რუსეთის ტერიტორიაზე. ამაზე გააკეთა პესკოვმა განცხადება, რომელსაც თქვენ უკეთესად გაშლით იტყვით, მაგრამ ჩემი კითხვა ამასთან მიმართებაში არის რა, რომ ჩვენ დავინახეთ, რომ 2022 წელს, თუმცა 14 წლის 2014 წლიდან 8 წლის განმავლობაში რუსეთი და რუსეთის სახელმწიფო ცდილობდა, რომ საკუთარი საზოგადოებისთვის დაენახებინა ის რატომ აკეთებდა, რასაც აკეთებდა იგივე დონბასის რეგიონში, იგივე ყირიმის ნახევარკუნძულზე. თუმცა მაინც დავინახეთ, რომ რუსეთმა ვერ შეძლო, რაღაც დოზით ვერ შეძლო საზოგადოების დაყოლიება იმაზე, რაც უნდა გაეკეთებინა 2022 წელს და ჩვენ ვნახეთ უამრავი აქციები, თუმცა უამრავი მოხალისეებიც ვნახეთ, ანუ მაინც საზოგადოება რაღაც დოზით დაიყო და
ამის ფაქტს ჩვენ ხედავთ საქართველოს ჩამოსული რუსებითაც, ხო? იგივე ბელორუსებით, რუსებით, ლიბერალებით, როგორც ჩვენ ვეძახით ხოლმე რუს და მაინტერესებს შეძლებს თუ არა თქვენი გადმოსახედიდან ეს უფრო გააძლიერებს თუ შეასუსტებს რუსეთის საზოგადოების წინააღმდეგობა საკუთარ მთავრობის მიმართ, რომ პესკოვი ფაქტიურად უკვე პირდაპირ ამბობს თქვენ უკეთესად იტყვით ამას, რომ დასავლეთი პირდაპირ ომში ჩასართულად ემზადება რუსეთთან. რას ნიშნავს ეს საზოგადოებისთვის, რუსი საზოგადოებისთვის ამ შემთხვევაში? ხო, ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი რა იყო ამ უკრაინის კონფლიქტით? ეს იყო კონფლიქტის მთავარი მიზეზი, რუსეთი ჩართვა, ჩაბმა ამ კონფლიქტში. ნუ ისინი ემზადებოდნენ 2014 წელს ნენელა დაიწყეს, ხო, პიკი იყო. ჩვენ გვახსოვს რა, სანამ ომი დაიწყებოდა, ეს ეპისტოლარულ ჟანრში მიდიოდა წერილების გასვლა, გამოსვლა, არაფერს არ ეთხოვდა, ისეც ნეიტრალიტეტი გამოაცხადოს უკრაინამ. მე არაფერს განსაკუთრებულს არ ეთხოვდა. თუნდაც მინსკის ხელშეკრულებებიდან ისინი ბნრ ელენ გასაგებია განსაკუთრებულ სტატუსში. არა, სტამბულამდეც მინსკი 2-ის, მინსკი 1-ის ჯერ, მერე მინსკი 2, რა იყო ამ მინსკის შეთანხმების თავარი ამოცანა, რომ ამ შეერთებულ უკრაინა არ შესულიყო ნატოში, ბალანს დაარღვევდა სამხრეთ-დასავლეთით რუსეთისათვის, წინა გეოპოლიტიკური კუთხით უყურებდა რუსეთი და ამის შეჩერება უნდოდა. შემდეგ იყო გამოაცხადოს ნეიტრალიტეტი. მე სხვა არაფერი. ეხლა მათ იცოდნენ დასავლეთში შესანიშნავად იცოდნენ და მას შესანიშნავად იციან რუსეთის საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტი და პრიორიტეტები. არის კონტინენტური, ასე ვთქვათ, იმპერია, ზე სახელმწიფო. მისი ამოსავალი წერტილი ნებისმიერი კონტინენტური იმპერიის, თუნდაც ევროპული წარსულში ევროპული იმპერიების ამოსავალი წერტილი იყო. ეს არის ბუფერული ზონების შექმნა მის გარშემო. მე პირდაპირ თავდასხმის საშუალება არ ქონდა არც ერთ მის კონკურენტ მოწინააღმდეგე გეოპოლიტიკურ მოთამაშეს. ეს მოგწონს, არ მოგწონს, ეს არის გენეტიკაში ჩამჯდარი ამაც ამ ხალხში, გესმით, ამ პოლიტიკურ კლასში, გენეტიკაში ზის. გესმით, გენეტიკაში ზის. შენ ჯერა, არ გჯერა, ამას მნიშვნელობა არ აქვს, გესმით? ეხვეწება ერთ წერილი, ორი წერილი, სამი წერილი. ყველაფერს მაინც ნატოში მივიღებ, ჩვენ ნატოში გვინდა და მთელი ეს სტანდარტული ფრაზები დასავლეთიდან, მიდან და სპეციალურად მათ იცოდნენ, სპეციალურად მომხდარიყო პუტინი ამას თან გვახსოვს, ხო, წინა პერიოდში როგორ თამაშა აწია ორივე მხარემ. მან გამოდის, რომ უნდა შევიდეს. თუ თავის ინტერესების, ასე ვთქვათ, დაცვა სურს, უნდა შევიდეს. ინდონეზია წეს თამას მომამდე. და შემდეგ დაიწყეს სპეციალური ოპერაცია. და შემდეგ მივედით ამ დღევანდელ სიტუაციამდე მოვედით. დღეს რა ხდება ახლა? დღეს ხდება სიტუაცია ეტაპობრივად, თავიდან უფრო ნაკლებად, ეტაპობრივად ხდებოდა, თუ გადავხედავთ ამ წინა პერიოდს, ხდებოდა აი წითელ, ნუ თავიდან ქონდა ხო, რაღაც წითელი ხაზი გვაქვს. ნუ ეს ჩაყლაპა გამოდის ახლა რუსეთმა ჩაყლაა პირველი წითელი ხაზი, მოუმატეს, უმატებენ, უმატებენ, უმატებენ. ეს კურსკის ოპერაცია თუნდაც. კურსკის ოპერაცია ნუ ეს თქვენ წარმოგიდგენიათ ხა ზე სახელმწიფოზე თავდასხმა. ნუ იქამდე ბელგოროდი იყო. არა, ბელგოროდიც ბელგოროდი იყო რაღაც ჯგუფების დივერსანტული ჯგუფების რაღაც გადა ეს საზღვის გადაკვეთა, რაღაც ოპერაციების განხორციელება უკან დაბრუნება ის. ეს უკვე ჟენერალ რამოდო 4 თუ 5 ბრიგადა მოქმედებდა ტერიტორიების ოკუპაცია მოახდინეს რუსეთის ტერიტორიის იმ ტერიტორიისა რომელიც საერთაშორისო სამართლი და ნებისმიერი ორგანიზაცია საერთაშორისო ორგანიზაციის აღიარებულია ამ ტერიტორიის ოკუპაცია და შესაბამისად რუსეთის რეაქცია გადმოსახედი და მე მესმის ახლა სამხედრო სტრატეგიული თვალსაზრისით რუსეთი კიდე ცოტა ხანი დაიტოვეს კურში იმ უკრაინელებს ნუ ახლა ცოტა სიტუაცია შეიცვალა ახლა ბოლო ინფორმაციები თუმცა კიდე ცოტა ხანი დაიტოვეს ნენან მინდა სამხედრო სტრატეგიულ თვალსაზრისით მას გადასაწყვეტი აქვს დონბასის მიმართულებაზე სტრატეგიული დანიშნულების ქალაქების აღება, რასაც ახორციელებს და ამ კურსში შესვლა, ნუ აი სამხედრო სტრატეგიულად რო ვთქვა, ის დონბასის ის წინააღმდეგობის ხაზი შეასუსტა, ბევრ ადგილას ჩაიშალა. შესაბამისად, რუსეთს მინდა სამხედრო სტრატეგიულ თვალსაზრისით კიდე აწყო ცოტა ხანი იყო კურსში, თორე ახლა ყველამ ვიცით რომ კურსში ამათ ან გაქცევა მოუწევთ, ან ყველა გამოხოსავენ მათ გეუბნებიდან. შესაბამისად, ახლა დაიწყეს დასასვენებელი. პესკოვის განცხადება რა იყო? პესკოვის განცხადება ამოსაც რაღაცას გეუბნება, რომ ჩვენ ვიცით, რომ გაწყობა მიღებულია. მიღებულია, ატაკამს უნდა მოხდეს. ნუ დიდ ქალაქების დაბომბა. ახლა ის რა ძართულია, ახლა რამე თქვა. აძა, ერთი ვიცი, აი დაბეჭდებით. რუსეთი ამომს არ წააგებს.
ამ მომზე დგას, აი მე გეუბნები, რუსეთის არსებობა დასრულდება, ნუ დღევანდელი რუსეთის ფედერაციის არსებობა დასრულდება დღევანდელი ფორმით, როგორც არის, თუ ეს უკრაინაში ომს წააგებს. მას აქვს ისეთი დუბინგა, ასე ვთქვა, ბჭყალებში ამ სიტყვის გამოყენებაზე, ერთ საათში მოამთავროს ამ კონფლიქტს. მე ასეთი ეჭვი მოვადევა. ამერიკელების ეს პოლიტიკა მიმართულია იქითკენ, რომ რუსეთმა გამოიღონს ტაქტიკური ბირთვული იარაღი. რისთვის? რომ ერთა სამუდამოდ დაასრულოს ეს კონფლიქტი. ეხლა თქვენ წარმოგიდგენთ, რუსეთს ეხლა იმედია. არა, ამერიკელებს რა თქმათ, რომ გამოიღონ და ერთადერთი სახელმწიფო კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. და ტრის ხატი კი არა, ეს პროპაგანდა. ჩამოირეცხონ ატომური გამო. კი ბატონო. ჩამოირეცხონ ისეთს გააკეთეს იაპონიაში. სხვა იმას მე ვერ ხედავ ამ იმის გამოყენებისა, იმ ატაკამსებისა. ეხლა ყველა მიცის ეხლა ეს მე და ხა მე წარმო ვერ წარმომიდგენია ეხლა. ამერიკელებმა ხო იციან ამერიკელის სტრატეგები პენტაგონში, სახელმწიფო დეპარტამენტში, სანამ რუსეთი ამოს არ წააგებს. შესანიშნავად იციანო. მიუხედავად ამას წელავს პუტინი და რუსეთის ხელისუფლება დღევანდელი წელავს, რომ ასეთი კატასტროფის წინაშე არ დადგეს კაცობრიობა. თუმცა მას მოუწევს ამის გამოყენება. მათ იციან, თუმცა მიდიან ამ რისკზე. აი, რუსეთის ხელისუფლება აქეთ ამ ხრიდან მესმის, რომ კონვენციურ აი სახმელეთო ომში, კონვენციურ ომში რუსეთს უჭირდა, გაუჭირდა და უშავთ მთლიანი უკრაინის ოკუპაცია კიევში, კიევის აღება შემდეგ და შემდეგ. თუმცა დღევანდელი გეოპოლიტიკურ თვალსაზრისით ზუპერატივის მდგომარეობაშია მოწინააღმდეგესთან შედარებით. სა სამხედრო სტრატეგიული თვალსაზრისით. გარემოთო სამხედრო თვალსაზრისით, თანამედ ეკონომიკურადაც და ასე და ასე. კი ბატონო. და მას უკვე უნდა გაჩერება ამ კონფლიქტის გაჩერება უნდა. ხო? უნდა სტამბული ახსენეთ. სტამბულში ფაქტობრივად ისეთ რაღაცას აწერდნენ ხელს რუსები. აი მე რო გადავხედე ამას, მეთქი, ეს არის კაპიტულაციაზე რუსეთის მხრიდან ხელმოწერა. ამაზე არ დათანხმდნენ ანგლოსაქსები. გამოუშვეს ის ის რო ყავდა ბორი ჯონსონი, იგი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. ნუ აი არახამენ განაცხადა, ხო? განაცხადა, რომ მოჩამოვიდა და ვე ვიომოთ უნდა რუსეთთან. ე ფაქტობრივად სტამბულის ხელშეკრულება მე რას წავიკითხე? ეს იყო კაპიტულაცია რუსებისთვის. მაგრამ მათ უნდა დომი. როდემდე ფიქრობთ, როდემდე უნდა აიციოს ეს გახურდეს სიტუაცია, ეს ამერიკის არჩევნებამდე მივა? მე აი ჩემ მოსაზრებას გეუბნები, ვცდები. ან რამდენიმე თვე უნდა მოვიყო. ჩემ ეს მოსაზრებას გეუბნები. ისეთი სერიოზული, თუნდაც რომ დაბომბონ ახლა, მისცენ ნებართვა დაბომბონ, რუსეთის მხრიდან ისეთი განსაკუთრებული რეაქცია არ იქნება. რუსეთის ხელისუფლება ელოდება ჩემი აზრით 5 ნოემბრის არჩევნებს შეერთებულ შტატებში. კი, რა თქმა უნდა, თუ დაბომბეს და უბომბას რაღაცას, თუმცა ესეთი განსაკუთრებული ტიპის წინააღმდეგობა ჩემი აზრით, ხო? რუსეთის მხრიდან არ იქნება. ის დაელოდება 5 ნოემბრის არჩევნებს. Ну, თუ გახდა ტრამპი პრეზიდენტი, შესაბამისად იქ უკვე დაიწყება მოლაპარაკებები კონფლიქტის შეჩერებაზე, გაყინვაზე. და თუ მოვიდა ეს მეორე, ну, ბაიდენის ადმინისტრაციის თუ დარჩა, ბაიდენ ხარის ადმინისტრაციის თუ დარჩა, ხო? ამ შემთხვევაში მოხდება უფრო დიდი ესკალაცია კონფლიქტისა და უკვე რუსეთი იძულებული იქნება გამოიყენოს ტაქტიკური ბრძოლი იარაღი. ან სხვა ტიპის არსებობს ბევრი იარაღი და უშოთ მე სამხედრო სპეციალისტი ვლაპარაკე, მქონდა საუბარი, ხა მე არ ვარ სამხედრო სტრატეგიაში. Ну, მე ტაგლებად კი მესმის, მაგრამ მან მითხრა ჩვენ შეგვიძლია დეპროგესია თუ არ ვსდები კიევში, დამბი ზაფეთკება და საერთ წყალში იმას ვქნათ კიევი, იმას ვქნათ რო ქვია, დავზიროთ ეს ქალაქი საერთოდ, ეს შეგვიძლია. არ გამოიყენეს რუსი უძლია ამ ხერხითაც მოაგვაროს ეს. თუმცა მე კიდევ ვიმეორებ, რომ 5 ნოემბრამდე რუსეთის მხრიდან არ იქნება ისეთი აგრეთ ჩაულებრად, ისეთ ჩაულებრად გააგზავნებს რაც ხდება ახლა სხვადასხვა მიმართულებაზე სამხედრო ოპერაციები და ესე გლობალური მასშტაბის რამე ისეთ კონშეტევა რაღაცა არ ჩემს მოსაზრებას ხო შეიძლება ვცდები. საინტერესო პერიოდში ვარ ჩვენც, იმიტომ რომ პარალელურად როცა როდესაც შეერთებული შტატების და ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრები ჩადიან კიევში, ჩვენთან კიდევ ერთხელ ჩამოდის როთი. აა ჩვენთან ჩამოდის როთი და ნუ არჩევნები ჩვენ დაახლოებით 10 დღეა. დაახლოებით 10 დღეა სხვაობა ჩვენს არჩევნებსა და შეერთებული შტატების არჩევნებს შორის. და ჩვენ რო საუბრობდით გადაცემამდე ძალიან საინტერესო მოსაზრება გამოთქვით თქვენ, რომ დიდი ალბათობით ჩვენ გაერო წინასწარ განაცხადებს, რომ საქართველოსში არ არის საარჩევნო კარი. ეუთოდირის
ეუთო განაცხადებს, რომ არჩევნებისთვის არ არის შესაბამისი გარემო და მინდა რომ აი ამაზე გვესაუბროთ. არა, ეს დღეს დადო იმან რუსეთის საგარეო დაზვერვამ, რომ ასეთ ინფორმაცია გააცნო, ნუ გვაქო ესეთ ინფორმაციებიო, ოფიციალურად გაჟღერდა დღეს, რომ 15-20 დღით ადრე ეუთო ოდირის ასე თქვა წარმომადგენლობა დადებენ დასკვნას, რომ სამართლიანი არჩევნების ჩატარებისათვის შესაბამის გარემო პირობები არ არსებობს. ათან მიეცეს არჩევნების შემდეგ შემდგომ მის თქმის საშუალება, რომ არჩევნები გაყალბდა. Ну, გაყალბება მხოლოდ ამ ხუნასთან არ ხდება, ხო? აი, ამის ფონის შემზადება უნდა ეთყობა ამ ეუთო ოდირის მეშვეობით. ვინაიდან ჩვენ ყველამ ვიცით, გასაგებადაც ვიცით, რომ ამ არჩევნების აღიარებას ის დასავლური ქვეყნები შეესწებიან, ну, არაღიარების პოლიტიკას, არაღიარონ ეს არჩევნები, ასე თქვა, მოკლედ რომ თქვა, ხო? მე ამის მჯერად, მათ უნდა პროცესი, ну, პოლიტიკურ პროცესს და პოლიტიკურ სისტემის ზოგადად დესტაბილიზაცია, პოლიტიკურ პროცესის ესკალაცია, რომ მოხდეს ის ხავერდოვანი რევოლუციის, ასე თქვა, მაგვარი და დაემხოს ეს ხელისუფლება. ჩვენ ვიცით, რომ ну, მცდელობა ჰქონდათ ვენესუელაშიც, ეხლა, თუმცა გონსალესი გააქცეულა, ხო შემკითხულობდი, გაიქცა. იმედია, აქაც დასრულდება, რომ ეს რევანშისტები, რევანშისტებს გაქცევა მოსუმცა, იქ მადურო ცოტა ისე დგას რა, ზან ვაინსტენა როგორც თქვია. ну ჩვენი 20-ის პირველ შემხედვარ ეს შეშინებულები არიან საცოდავები, მე არ ვიცი ეს. აი საინტერესო განცხადება გააკეთა თვითონ როთმა ჩამოსვლამდე, რომ სულ მოუთმელად ველოდებით ჩემს მეგობრებთან და ნამდვილ ევროპელებთან შეხვედრას, ანუ დიდი ალბათობით წინა ჩამოსვლიდან გამომდინარე, რა თუ იმშელებს, ის არ შეხვდება მთავრობის წევრებს, იმიტომ რომ მეგობრებას მეგონი არ ხვდება. არა, შეიძლება ადგენს მეგობრებს ასე განცხადება, ხაზე გაუსვა, ხო? კი ბატონო, ნამდვილ ევროპელებს. ო, ნამდვილ. ალბათ რაღაცა დირექტივები ჩამოვა როთი და вот, ალბათ რაღაც დირექტივები, ну, გასაგებია, დირექტივები ჩამოა, რჩევებს მისცემს, ალბათ რეკომენდაციებს როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა მოემზადონ. რო შეიძლება დიდი გაერთიანებაც ნახოთ, ხო? არა მგონია უკვე, არა მგონია. არა, ისინი ისაც გაერთიანებულები არიან, ისინი ემზადებიან, ხა მე გახდით სამეგრელოში გახდით ერთ საარჩევნო ოლქთან. ჩვენი მეგობარი იყო სკენს, დელეგატია ერთ-ერთი. ა გახდით იქ. რაც საქმე მქონდა რა. ну გადავხედე ხა, არ ვიცი, შეიძლება მოსდები, თუმცა რამდენი დღე დარჩენია შემომამდე? თვენახევარი თქოს. თვენახევარი არც. ხო? იქ მე არც ერთი უცნება უფრო აქტიურობდა, ანუ მუშაობდა საარჩევნო თვალსაზრისით. ის, რა ქვია, ოპოზიციის მუშაობა წინა საარჩევნო კამპანია, ასე ვთქვათ, მე ვერსად ვერ შევნიშნე. იქ სასტუმროში ვიყავით, მის გვერდზე იყო ნაციონალური მოძრაობის ცენტრალური ოფისი იმ ქალაქში. ორი დღე დაკეტილი იყო, ვკაცშვილი არ გამოჩენილა ამ ოფისში. ნუ ახლა მიზეზი რა შეიძლება იყოს, ხო? მიზეზი ერთი იქნება ალბათ, ისინი არჩევნებს არ ემზადებიან, ისინი ემზადებიან პოსტ საარჩევნო პერიოდისთვის. შეიძლება ამ თანხებსაც ასე ჩამოდის დასავლიდან ამისთვის ინახავენ ეს ადამიანები. ხო, გეუბნები, წინა საარჩევნო კამპანია. ანუ შეიძლება ხმები ვერც აიღონ და პირიქით ამაზე გაამყარონ თავის. არა, ხმებს ნაცუმოძრაობა აიღებს, თავისი ამორჩეული ყავს, სტაბილური ამორჩეული ყავს. არა, ხმებს იმის უყურებ. რა რის თქვამინდა ამ შემთხვევაში, ხო, გაყალბებისთვის ყველაზე კარგი ვარიანტია, რომ მცირე მარჟით იყოს სხვაობა, ხო? რო თქვა, რომ აი მომპარე 5%, რაც 2020-ში ჩადეს, ხო? რაღაც 5%-ზე იყო თუ რა 3-ზე საუბარი, უფრო ნაკლებზე, 5-ზე ნაკლებზე. 2020-ში ეს იყო ის ფედის განსაკუთრებული მათემატიკა, რომ იციან რომ დათვალეს როგორღაც, ხო? მაგრამ არსებობს ასევე მართლაც ვენესუელა ახსენე და ეხლა გამახსენდა, რომ არსებობს მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი არის, როდესაც პირიქით, რაც შეიძლება ნაკლებ ხმას ცდილობ რო აიღო, ფაქტიურად ბოიკოტს უცხადებს საკუთარ თავს, ანუ არ იყრი არჩევნებში კენს და შემდეგ ამით უფრო ჟარგონზე რო თქვა აპრავებ იმას, რომ აი 90%-ს როგორ აიღებდა. ხო, ეგეც მაგაში წარე ლოგიკა თავისებური, თუმცა აქ უფრო საუბარია სხვა რაღაცაზე. მე Financial Times-ის სტატია დავიკითხე დღეს. ну სადაც ძალიან საინტერესო დავითარებს ავტორი მოსაზრებას, რომ ფაქტობრივად ყველა დაჯგუფებასო მე-3 უჭერს ხარსა. ну მიუთითა რომ დაახლოებით 30%-ზე მეტი რეიტინგი არ აქვს ამ იმას. თუმცა ეს არის ну თავი სტანდარტულად პროლუსული რაღაცა დიქტატორი ჩვენ ივანიშვილი ასე შემდეგ. და თუ გაყალბება, ну არჩევნებს ვერ მოიგებს ერთ სიტყვით, ობიექტურად არჩევნებს ვერ მოიგებს, გაყალბების გარშე თუ მოხდა გაყალბება, ამას მოყვება მთელი ეს, ну, შინაარსი ამ სტატიისა ეს იყო. ну, შესაბამისად, უკვე წინასწარ ეს გათვლილი აქვს და ემზადებიან ამისთვის.
ეხა რუსეთის საგარეო დაზვერვასაც რო დაედო არ დაედო ჩვენ ვხედავთ ხო შიგნიდან ხა რა ხდება და როგორ ვითარდება პროცესები რა იქ ოპოზიციასაც რო ავიღოთ რეალურად რო ავიღოთ არ ყავს ის პოლიტიკური ლიდერი რომელიც შეძლებს აი ობიექტურად ჩვენის პრობლემებში დაამართოს ეს ხელისუფლება არ ყავს მიუხედავად იმისა მოსახლეობის დიდი ნაწილი ოპოზიციურად არის განწყობილი ქართული ოცნების მიმართ მაგრამ ეს რაც არ ნიშნავს რომ ისინი იმ სადისტი ნაცულმოძრაობის მომხრეები არიან ეს რაც არ ნიშნავს იმას თუმცა მათ შეუძლია გამოყენება 1000 ეს თქვა ტექნოლოგიები არსებობს დამუშავებული დასავლურ კვლევით ცენტრებში თუ როგორ უნდა მოხდეს ასების აბუნტება აჯანყება შემდეგ და შეიძლება ისეთი ადამიანი მოსვან იმდან აჯანყებულ აბუნტებულ საზოგადოებას შეიძლება მას წარმოდგენა არ ქონდეს ხდება ასეთებიც მაგალითად პაშინიანი არა უნდა პაშინიანი კი ბატონო ხუან გუაიდო კი ბატონო ეს მე და თუმცა ჩვენ კიდე უფრო სერიოზული პრობლემა გვაქვს იმასთან დაკავშირებით რომ ჩვენთან არჩევნების შემდეგ თუ დასავლეთ მაეს არჩევნები არ აღიარა, ნუ მოდი ვთქვა რეალობაში. რეალურად ვთქვა ერთ რაღაცა რომ დღესდღეობით ყველა სახელმწიფოში ახლა ნელმეტნაკლებად იცვლება ეს, მაგრამ აი ჯერჯერობით ჩვენ საზოგადოებრივ ცნობიერება შემორჩენილია, რომ ლეგიტიმატორი, მიუხედავად იმისა, ხალხი უნდა იყოს, ხო? ხელისუფლების ლეგიტიმატორი გამოდის შეერთებული შტატებია. ჩვენ ვიცით 2008 წელს საპრეზიდენტო არჩევნებზე ჯერხმების დათვლილი არ იყო ბოლომდე ბუშმა. რომ მიულოცა და ეგრევე სააგაშვილის პრეზიდენტობის პერიოდზე გეუბნებით. ლეგიტიმატორი არის დასავლეთი და შეერთებული შტატების მიერ კონტროლებადი საერთაშორისო ორგანიზაციები. ნუ შესაბამისად მათი გადმოსახედიდან და ჩვენ საზოგადოების ცნობიერებაშიც ეს ასეა, ხო? და შესაბამისად მათ რჩევათ ერთადერთი ლეგიტიმური ინსტიტუტი, პრეზიდენტი ხდება უკვე ამ ინსტიტუციის წარმომადგენელი. და ამ ინსტიტუციის ერთადერთი არჩეული. ერთადერთი, როცა თუ მათ მიერ აღიარება არ მოხდა ამ საპარლამენტო შედეგებისა. თუმცა აი ამის კითხვა მინდოდა და საზოგადოებას აი ჩვენ ხედავთ რამდენიმე წელია უკვე 2022-დან დაწყებული თითქოს მიდის მეთოდურად და რაღაც მხრივ თუ დავაკვირდებით გამოსდის ქართულ ოცნებას. ის რომ საზოგადოებაში შეიტანოს დასავლეთის მიმართ რაღაც ეჭვის პატარ-პატარა ნამცეცები. ხო და იცით რა არის? იგივე ენჯევების საკითხი, იგივე უკრაინასთან ჩართვის საკითხი, ანუ რაღაცეებში შეძლო თითქოს და რამდენად ყარად გამჯდარია ეს. ის რა, ბევრ ამომრჩეველში ეს გეოპოლიტიკური და საგარეო პოლიტიკური ამოცანები და ეს საკითხები არის საერთოდ მეასე ხარისხოვანი. არა, ეს მესმის, მაგრამ მე სხვა რაღაცა მინდა გითხრათ, რომ იქ თავარია სოციალური პირობებიდან გამომდინარე ამოზე საზოგადოება. ის ქართული ოცნება, რასაც პირდებოდა მათი გადმოსახედიდან, მათ რაიონებში, პროვინციებში, ასე ვთქვათ, სოფლებში, ქალაქებში, დაბებში, ხო? მან ეს ვერ შეასრულა. აი ამიტომ არიან ესნი განაცხადებულები. ხოლო რაც შეეხება ამ პროდასაულურ სეგმენტს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ვინც ხო ყველაზე აქტიურია ამ გამოსვლების დროს, ხო? ნუ ეს ადამიანები საერთოდ მეგაპოლისებში, დიდ ქალაქებში ფორმირდება ხოლმე. ნუ რეგიონებში ადამიანები საერთოდ მეასე ხარისხოვანია, მე ვისაც ხვდებოდი, ამერიკა, რუსეთი, ჩინეთი, საერთოდ სხვა პრობლემები აწუხებდეს მე. და ეს არის პრობლემა ოცნებისა. აი ზუსტად ამაზე მე და ეცინა საერთოდ ტექნოლოგიურად მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას და ამ ოპოზიციურ ფლანგს ასე ვთქვათ, რამდენიც არ უნდა კონდეთ სოციალურ საკითხებით გაფუჭებული და უფრო მეტი გააფუჭეს, ხო? იგივე შრომითი კოდექსის თლიანად გაუქმებით, იგივე საგანძახადო სისტემის ჩაბეტონებით, ისეთ უამუსამართლო საგანძახადო სისტემის ჩაბეტონებით, როგორც ლიბერტი აქტით და სხვა რეფორმებით. მაინც საბოლოო ჯამში მათ ყავთ რაღაცა ეს ევროპის ხატი აქვთ. ხო, ჩვენ კი არ გპირდებით კეთილდღეობას, ან ჩვენ კი არ გპირდებით ხელფასებს ან პენსიებს. ჩვენ გპირდებით ევროპას და ევროპა გპირდება თავ ყველაფერს დანარჩეს. ანუ თითქოს ასე აქვს. და რუმინეთ და ბულგარეთს რა უქნათ ახლა? აი, რუმინეთს და ბულგარეთს სამწუხაროდ ვერ უშველეს, მაგრამ ჩვენ ხა გუშველიან როგორც ჩანს, მაგრამ აი ზუსტად ამის კითხვა მინდოდა. თითქოს ამ ეკონომიკურად მემარჯვენე ფაქტიურად ფაშისტურ ფლანგს მაინც აქვს უფრო მეტი სალაპარაკო ეკონომიკურ საკითხებს. ჯერ ერთი იმიტომ რომ ამდენი ხანია ოპოზიციაში არიან და მათ გადასაწყვეტი არ იყო რა მოხდებოდა ეკონომიკურად. მაგრამ თითქოს ამ საკითხში აი უგებენ. ესე გამოდის ხალხო. უყურეთ როგორ სიტუაცია და უგებენ კიდევაც. ეს ჩვეულებრივი ამბავია. ანუ ეკონომიკურ საკითხებს ხო? არა, მე რაზე მოუგებენ იმას გეტყვით. ეხლა მე წინა საარჩევნო კამპანიის დროს აი პროგრამა არცერთი მხრიდან ხო?
მე ოცნება მაიღლა მშვიდობა უმისანაცვლოდ და ეს ცხადყელი ფრაზები იქი და ორივე მხრიდან ცხადყელი ფრაზები ღირსებით ევროპაში და კიდე 1000 სისულელე. თუნდაც ოპოზიციასაც და რითმო უგებს ოპოზიციას, იცი? რატო უგებს ამ დაუშვებ ამ პროპაგანდისტულ ნარატივში რატო უგებს? მას მაგალითად მოყავს დაუშვებ ევროკავშირის, მაგრამ ბულგარეთს და რუმინეთს კი არ ეუბნება აღმოსავლეთ ევროპის ამ სახელმწიფოებს. კი ბატონო, ამაზე კი არ ამბობს. აი ის უდრის შვეიცარიას, ნუ გასაგებია შვეიცარიას, გერმანიას, საფრანგეთს და ეუბნება ხა ადამიანი უბივატელი ზის დაუშვებ. ნუ ევროპაზე ზოგადად ხა ევროკავშირი ევროპაზე ზოგადად, ხო? ხა უბივატელი ზის ტელევიზორთან და უყურებს იმას, რა ქვია, და ადარებს, ხო? და ფიქრობს, ახლა უბრალოდ ადამიანი ფიქრობს, რომ აი, ჩვენ თვითონ გავხდებით ევროკავშირის წევრი და უშვეს სიტყვაზე ვიწას, ხო? ჩვენ ვიცხოვრობთ როგორც გერმანელი და უშვეს პენსიონერი ასე უყურეს, როგორც პენსიონერი. ან ნუ ამათ ხელშია მთელი პროპაგანდისტული ეს მასშტაბური მანქანები, რასაც ტელევიზია, მედია, ნებისმიერ მედია საშუალებები. და თავად ქართული ოცნების ანუ აი ამ ქართული ოცნების ქართული ოცნების პრობლემა არ არის ქართული ოცნების. აი ეს რა, ეგ მინდა გიკითხო, აი ქართული ოცნების ამ გადაწყვეტილებას როგორ აღიქვამთ თქვენ, რომ იქითან მხრიდან გეუბნებიან ყველა, თითქმის ყველას 1-2 ევროპარლამენტარის თუ ცოტათი ნორმალური ადამიანის გამოკლებით. ყველა გეუბნებია რომ არა ქართული ოცნების სახელმწიფოს პირობებში თქვენ ვერ შეხვალთ ევროკავშირი და ქართული ოცნება არის შემაკავებელი ერთადერთი საქართველოს ევროინტეგრაციის და მაინც ამასთან ერთად რომ ისევ ღირსებით ევროპაზე წერ შემპლაკატებს. არა ეს გასაგებიც არის, ახლა მე მესმის, ეს გასაგებიც არის, აი წმინდა ტაქტიკური თვალსაზრისით. და ეს სხვადასხვა ოცნების ბრალიც არის, მაგრამ თავის დროზე რეალურად დაეწყოთ, ხო? რეალურად მუშაობა დაეწყოთ და ობიექტური ინფორმაცია მეწოდებინათ საზოგადოებისთვის. კაი, ეს ოპოზიციური მედია საშუალებები თავისი იმიდან კუთხით აწვდინა ინფორმაციას, თვითონ დაეწყოთ ეტაპობრივად, გესმით? დღეს უკვე საზოგადოება ამის მომზადე ეწოდინებოდა ევროკავშირის გაწევრიანების შანსი გვაქვს თუ არა? თუ გავწევრიანდით, ნუ წალებში ეს რა ზღაპარია, გესმით? ეს ზღაპარია საერთოდ ამჯერას სისულელეების. თუ გაწევრიანდა ევროკავშირში და უშეთ სიტყვაზე ვიძახ, ხო? ამ შემთხვევაში რამოგება გვექნება, რაწაგება არის სახელმწიფოები, რომლებიც არიან ევროკავშირის წევრები, თუმცა ისე ვერ ცხოვრობენ და უშვად. ნუ დღეს უკვე ჭირს ხო იქაც კი, როგორც გერმანიაში ან საფრანგეთში. იაფნიშა ხელად გადაიქცნენ ცენტრისთვის. ბევრს ატყუებდნენ, გვახს მახსოვს, მე ბევრს ატყუებდნენ, რომ და უშვად თუ საბაზრო ეკონომიკა გვექნება, ნუ თავიდან რომ დაიწყო, ხო? საბაზრო ეკონომიკა იქნება, ჩვენ ვიცხოვროთ როგორც იმაში საფრანგეთში ან ამერიკაში, სიტყვაზე ვიძახი, თუმცა იმაში ზიმბაბვეშიც იყო და უშუალოდ საბაზრო ეკონომიკა და საფრანგეთში, თუმცა ბადი განვითარების დონე განსხვავებულია მეტნაკლებად კი არა. აი ამას ვერ ფიქრობდნენ. არსებობს, მე საერთოდ როგორ უყურებ ესმით? აი ღირებულებათა სისტემა, ეს ტრადიციულ ფასულობათა ნორმა, რაც არის ჩამოყალიბებული საზოგადოებაში, მის გენეტიკაში, ეს კოორდინატთა სისტემა, რასაც ქვია, ხო? ჩვენი განსხვავებულია და უშუალოდ ანგლოსაქსისგან. ან გერმანო-რომანელისგან, ნუ აი კონტინენტური ევროპის წარმომადგენლისგან. იმას უფრო მეტად გამჯდარეკ ინდივიდუალიზმი და შემდეგ, რაც ხელს უწყობს ამ ლიბერალური საბაზრო ეკონომიკის განვითარებას. ჩვენ შეგვიძლია კოლექტივის საზოგადოებები და როცა ქართულ საზოგადოება რამოდენიმე წელი ანტიკაპიტალისტ, ასე ვთქვა, უხეშად რო ვთქვა, ანტიკაპიტალისტურ ეკონომიკურ მოდელში, კომუნისტურ მოდელში ცხოვრა, მას გამომუშავებული ჰქონდა ის ქცევითი ნორმები ეკონომიკაში, რაც აუცილებელი იყო კონკრეტულ ამღირებულებათა სისტემისთვის. თანამშრომლობის კოლექტივური. კოლექტივის თანამშრომლობა, სოლიდარობის პრინციპი და ამ და შემდეგ. ის არის ეგოიზმზე დაფუძნებული, ლიბერალ საზოგადოება რა არის? ეგოიზმზე დაფუძნებული, საკუთარ ინტერესებზე ორიენტირებული ადამიანთა გაერთიანება. ზაით? რომელიც ბოლორამდენიმე თაობა შეძლო რო გაზარდა თითქოს უკვე. კი, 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 აი პრინციპი, სად ქართულ მენტალობა განსხვავდება იმათ მენტალობებზე. იმიტომ აქ საბაზრო ეკონომიკის და ამ ლიბერალურ ეკონომიკის პირობებში, კაპიტალისტური ეკონომიკა, ანუ მარქსისტული ტერმინოლოგია მოგწონს თქვენ. ეკონომიკის პირობებში, ხო? იმ ეფექტს ვერ მივიღებთ ჩვენ, რა ეფექტი აქვს დაუშვათ და ფრანგს, გერმანელს და განსაკუთრებით ჩრდილოეთ გერმანიაში ხორ პროტესტანტს. აი ზან საიდო პატნემის ნაშრომი, პატო პატნემის არ გვიძარცვი არავით. კი ბა, არა, ეს მას აკითხეს არის. აი რობერტ პატნემის კვლევაც არის, ხო, იტალია დაუშვა და შროეს და სამხრეთის განსხვავებები, ხო? იქ განვითარების სხვა დონეა, შეიძლება მენტალობა განსხვავებულია სამხრეთის განსხვავდება. აი ეს ფაქტორები თუ არ გაითვალისწინე, ეს ფაქტორები თუ არ გაითვალისწინა, ეს მენტალური ღირებულებით ფაქტორი თუ არ ვერ გაითვალისწინე, შენ იმ ეკონომიკურ მოდელს თუ პოლიტიკურ სისტემასაც ვერ შექმნი იმას და მიიღებ
ჭყალებში ამ ჟარგონს აჯებს ანტალს. აი რა დღეს ჩვენთან ხდება? აი ჩვენთან რა ხდება დღეს? და ეს რა თქმა უნდა, აი ეს რეალურად ეჩვენებინა მოეწვია, მიეწვია ეს მეცნიერები, ვინც ამის სპეციალ არა უცხო გრანტები დაფინანსებულები, რომლებიც ასაც ჩაძახებენ და უშუალოდ იმ ფონდში იმას ამოძახებენ აქ თბილისში. რეალურ ობიექტური ასე თქვა სპეციალისტები, რომლებიც გაუანალიზებდნენ და ხალხში გავიდოდნენ და ავიზოზე მე არ გეუბნება, ხა გუშინ დაიწყო ეს. მათ ეხლა დაიწყეს ეხლა, უმარ უფრო გვიანია, უკვე ნუ ღმერთმა განაცხადეს. ეხლა განაცხადეს ფონდების და ეხლა განაცხადეს, კი ბატონო. თუმცა ჩვენ ვიძახით ჯერ კიდევ და ეს ძალიან კარგია, ეს ძალიან კარგია, თუმცა მე მეშინე გვიანია რა მოსწეს. გვიანია ჩვენ რო თქვენც იყავით ჩვენი სტუმარი მახსოვს რამდენიმე თვის წინ ჯერ კიდევ წინა სეზონზე, როდესაც უკვე თითქოს ბოლომდე მიყვანილი იყო ეს აგენტების კანონის საკითხი, რომ თავიდანვე ვამბობდით, კი თქვენც იყავით ჩვენი სტუმარი, რომ უნდა დაფუძნდეს რაღაც სახელმწიფო ფონდები, რომელიც იმ მეცნიერებს მიხედავს, რომელსაც უწევთ 200-300 ლარზე მუშაობა, ხო? და ამას ვაუბრობთ და ეხლა როგორც იქნა თურმე მივიდა მათ ყურამდე. იმედია, იმედია რომ კატასტროფული არ მოხდება 26 ოქტომბერს, ოქტომბერ-ნოემბრის თვეში და იმედი ვიქონიოთ, რომ მივალთ იანვარში იწყება, ხო, მე მგონი პროექტების რეალიზაცია. წესით. Ну, ასე ამბობენ ყოველ შემთხვევაში. თუ კიდე მოატყობეს და არ გააკეთეს, მე იქნება საერთოდ. და აი მინდა რომ უკვე გადავიდეთ ნელა ბოლო თემისკენ და ბოლო თემა მინდა გვინდა არ გვინდა, მაინც ჩვენ ყავს მსოფლიო ჰეგემონი შეერთებული შტატების სახით და სულ რაღაც 10 დღეა სხვაობა ჩვენსა და ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებს შორის. ხო, ანუ და რატომ ხაც აქვს ამას თავისი ახსნა და ლოგიკა, რატო შეიძლება რომ ფიქრობდეთ ამ შემთხვევაში, რომ სიტყვაზე ტრამპი ამდენსამა მოგწონდეს თუ არ მოგწონდეს, ტრამპი არის ოპოზიცია, რომელსაც მოუწევს ახალი საგარეო პოლიტიკის შეთავაზება საზოგადოებისთვის, ის ხმამაღლა აცხადებს, რომ ეფუძნება მშვიდობის, ყოველ შემთხვევაში უკრაინის საკითხზე მშვიდობის, ნუ ისრაელ-პალესტინაზე თითქმის იგივე ნარატივი აქვს რაც სხვებს არის და ასე შემდეგ, მაგრამ რუსეთ-უკრაინის საკითხზე ეფუძნება ის მშვიდობის დამყარებას, გვახსოვს მათი მისი გამოსვლები 24 საათში დავასრულებ ომს და ასე შემდეგ და ფაქტიურად ის ცდილობს რომ აი ამ მხარდაჭერით გახდეს პრეზიდენტი, ანუ იმ ადამიანების მხარდაჭერით ვინც ემხრობა რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის მოგვარებას სასწრაფოდ. ამას რა თქმა უნდა თავისი მატერიალური მიზეზებიც აქვს, ის რომ რა ფულიც უკრაინაში ჩაისხა, ეს ადამიანები ხედავენ რომ თვითონ მოაკლდათ, ну ეს მატერიალური მიზეზია, იმას არ ვაუბრობ, ძალიან უყვარვართ ან ჩვენ ან უკრაინელები ამერიკელებს. უბრალოდ თვითონ ხედავენ რომ თავის ინფრასტრუქტურას თვითონ რომელ გზაზე სტადიან ის გზა დაანგრეულია და ხედავენ რომ უკრაინაში ახალი ტანკი გაგზავნეთ, ხო? ხედავენ რომ ხიდი ენგრევა თავის ქალაქში და გაგზავნენ, უძვირდება რიგივე გერმანელსა მიღაცას ცხოვრება და ამ ყველაფერს ხედავენ რომ თავის პარტნიორებს აკლებენ, თავის თავს აკლებენ და ფაქტიურად უძირო ქვევრში ასხავენ ამხელა თანხებს და ამხელა ენერგიას. ამიტომ ანუ ჩემი კითხვა არის შემდეგი. ჩვენ ნახეთ ნაწყვეტები დებატების, თუმცა ამ დებატებიდან დიდ აზრს ვერ გამოვიტანთ, მაინც უფრო სპირად დემაგოგიაზე, პირად გამოცდილებებზე იყო საუბარი და ნაკლებად იყო პოლიტიკური განცხადებები. მაგრამ მაინც შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რას ნიშნავს თქვენი გადმოსახედიდან კამალა ჰარისის გამარჯვება და თქვენ უკვე ახსენეთ რომ კამალა ჰარისის გამარჯვება ნიშნავს ფაქტიურად იგივე პოლიტიკის გაგრძელებას, იმიტომ რომ ის ადმინისტრაციის წევრია, მეორე ადამიანი იყო შეერთებულ შტატებში, ხო, 4 წლის განმავლობაში ვიცე-პრეზიდენტი იყო და რას ნიშნავს კამალა ჰარისის გაპრეზიდენტება და რას ნიშნავს დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტება, მინდა რომ აი ამაზე გვესაუბრეთ. ან თქვენ სწორი ბზანე თავიდანვე რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არჩევნებს ძალიან დიდი მნიშვნელობა მთელი მსოფლიოსთვის, თითქმის ყველა ქვეყნისათვის, ყველა სახელმწიფოსთვის, გავლენას ახდენს განსაკუთრებულ სახელმწიფოებში, სადაც გეოპოლიტიკური აქტივობა ძალიან მაღალია. სხვადასხვა ეხა მაგალითად უმეტეს ინტერესები აქვს. კი ბატონო, ეხა გერმანიაში, საფრანგეთში, ლუქსემბურგში სხვაზე უფრო დიდი ამისი ცვლილებები არ გამოიწვევს, თუმცა ისეთ რეგიონებში, სადაც ორი ან სამი გეოპოლიტიკური აქტორი ერთმანეთთან ასკა კონფრონტაციაშია, კონკურენციაშია შესული, იმ პატარა სახელმწიფოებისთვის ეს სერიოზულ გავლენას ახდენს ამ სახელმწიფოებზე, მის საზოგადოებას და შემდეგ. რა შეეხება ტრამპი ჰარისის ეს დაპირისპირება, ნუ დაპირისპირება აჩვენებს საჩვენო კონკურენციას. ხომ?
ეს ნიშნავს ამერიკის ორ გენერალურ ხაზს შორის დაპირისპირებას. ახლა მე არ მგონი ახლა ტრამპი ყავდაზე დიდი სტრატეგია ან კამალა ჰარისად გათმაში იყოს ამ გეოპოლიტიკური და გლობალური ამ თემებისა, ესმით. აქ უბრალოდ არის ჯგუფები, რომლის უკან დგანან. ახლა თქვენ წარმოგიდგინეთ, ბაიდენი მართავდა, აღრმა დემენციაში მყოფი პრეზიდენტი შეერთებული შტატებისა. აღრმა ბაიდენი მართავდა, გონიათ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ან ხარისი მართავდეს იქნება, ან ტრამპი, არა. აქ არის უბრალოდ ორი დიდი, ну, შეიძლება ზაკულისამი ასე ვთქვათ, ხო? დაჯგუფების დაპირისპირება, თუმცა ორივე ამერიკის ინტერესების გამტარებელია ორივე. ეხლა რა განსხვავება? ერთის ამოცანა ჩინეთზე ორიენტაცია და ჩინეთის დასუსტება ამერიკის ინტერესებიდან გამომდინარე, ვინაიდან თვლიან, რომ ამერიკის ინტერესები დღესდღეობით შედის, ჩინეთი ხდება მთავარი კონკურენტი ჩვენი და იმ მთავარი კონკურენტს არ გამხდარა მანამდე მისი განადგურება. მეორე და შემდგომ რუსეთს ემართვა. მეორე ხარის ეს გლობალისტები, რასაც უძახე რეალისტები, ლიბერალები ასე ვთქვა და უყოთ, ხო? მეორე დაჯგუფების ამოსანა არაჯერ, მოდი, ეს რუსეთი ხატლენდი ასე ვთქვა. Ну, მათ სტრატეგებზეა საუბარი, თორე ხარის შეიძლება წარმოქმნა არ კონდეს ამ თემებზე. გავანადგუროთ და შემდეგ ჩინეთს. აი, წმინდა ტაქტიკური განსხვავება, ესმით, ორივეს ერთ და იგივე უნდა, ან ტაქტიკაში განსხვავებული. თუ ტრამპი გახდა პრეზიდენტი, პრეზიდენტი თუ გახდა, ამ შემთხვევაში ხდება რა? ამერიკის ზეწოლის შესუსტება მე დაწუნებული რეგიონზე, ჩინეთ, ну, ახლა ფუ. შეიძლება ტაივანი და საუდარაბია. კი ბატონო, ტაივანი და კი ბატონო, შეიძლება აფეთქდეს ტაივანში სიტუაცია, აფეთქდეს უკრაინის დაცვა, მას გაყინავენ. თუ ტრამპმა გაიმარჯვა და იქით გადავლენ. ეხლა ჩვენ აღვნიშნეთ, რომ საუბარი ქონდა რაზე, რომ რამ გავლენას მოახდენს ეს. უნდა ვთქვა, რომ ჩვენი ხელისუფლების დღევანდელი ხელისუფლების ქართული ოცნებისთვის ტრამპი უფრო ამ კუთხით მისაღებია. წნეხი შენელდება, შესუსტდება საქართველოს ხელისუფლებაზე. გადაიწევს კი, გადაიწევს 3-4 წელი გადაიწევს, ამ ტრამპი იქნება პრეზიდენტი. მოხდება მის გადაწევა და შესაბამისად ამ პერიოდისათვის უკვე ამოსუნთქვა. რუსეთისთვისაც, ну, რუსებსაც ომის გაჩერება უნდა უკვე, გაყინვა, თუნდაც ამკომ. მე დარწმუნე ხარ, ბევრს ამბობენ რუსი ექსპერტები, პოლიტიკოსები, თუნდაც, მაგრამ მე მგონია რუსებსაც უნდა ამ ომის შეჩერება. ამათ ინფორმით, ხა იმ ტერიტორიას აცუჭდა, იმას არ დაუთმობენ, გამორიცხულია. თუმცა რაღაც ფორმით შესაძლებელია ამ კონფლიქტის შეჩერება, გაყინვა, ხა დასავლეთის მხრიდან ტრამპი კი არ ვინც არ უნდა მოვიდეს ის ტერიტორიები, რაც რუსეთმა შეიერთა, ხო? იმას რუსეთის ტერიტორია არ აღიარებენ. ისეც დარჩება დე იურე იმათვის უკრაინის ტერიტორიად. აი ეს განსხვავებები ამათ შორის. ეხლა რომელია ოპოზიცია, ჩვენი ოპოზიცია, ჩვენ მე მახსოვს ერთი პერიოდი, მე ტრამპი რო გადარჩა იმ ტერორისტულ აქტს რო გადაურჩა, ხო? ეს ჩვენი ნირწამფლები როგორ მთელი ჩვენი არხები, ეს ოპოზიციური ლიბერალური არხები, ეს ჩვენი ოპოზიცია. ეს უკვე კამალა ჰარისის გამოჩენით და შესაბამისად ამ იმის რეიტინგის აწევით. ну, რა ვიცი, ახლა სხვადასხვა ძალიან საინტერესო, ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ, CNN-მა დღეს დილი წავიკითხე, რომ ამ დებატებში, ну, მისი მაყურებლები 63% თვლის, რომ გაიმარჯვა კამალა ჰარისმა და Fox News-მა დადო ასე, რომ 94% თვლის, რომ გაიმარჯვა იმან, რა ქვია, თუ 96 ტრამპმა. ну, მიდი საზოგადოების ფორმირება, ნახოთ, აბა ვინ გაიმარჯვა. პოლარიზაციის გაღრმავება. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებულ შტატებში საზოგადოება არის პოლარიზებული. ერთადერთი შანსი თუ მათ ну, რის ხარზე იგებენ ეს გლობალისტები? იგებენ ამ მიგრაციის უკონტროლო მიგრაციის ხარზე. ჩავიდა, მოქალაქეობა მიიღო, შესაბამისად ის ხდება ამ გლობალისტი დემოკრატების ხარდამჭერი, ვინაიდან თავის სტატუსით და თავის მდგომარეობა რო შეინარჩუნა შეერთებულ შტატებში. და იმად ეს იწევს, რას იწევს, ესეთ ეს იწევს ანგლოსაქსეთ, თეთკანიანი ანგლოსაქსების მოსახლეობის პოლიტიკურ ასპარეზიდან ეტაპობრივ გადაწევას. ეხლა მაგალითად ერთ-ერთი და დაპირისპირებებს ხო? რა თქმა უნდა, ეს აი ზუსტად ეს ეს კოლიზიას დაპირისპირებას იწევს და შეიძლება ну, მე არ მგონი ახლა სამოქალაქო უმი და რაღაცები მოხდა, მაგრამ ბევრი ანალიტიკოსი ამბობს, რომ არ არის გამორიცხული შეერთებულ შტატებში ამ არჩევნების შემდეგ თუნდაც მოხდეს სამოქალაქო დაპირისპირება. რა ვნახოთ, მე ყოველ შემთხვევაში ახლა გამორიცხავს რაღაცას, მაგრამ ვნახოთ. რა შეეხება ჩვენ ამ ჩვენთან დაკავშირებას, ну, მე მგონი, რომ თუ ხარისმა გაიმარჯვა, 10 დღე არის, თუმცა ჩვენც არის 26 ოქტომბერს თუ არჩევნები
ну, თუკი არ ჩატარდება არჩევნები, პრობლემა. არჩევნები პრობლემები არ იქნება, არ მგონი რა პრობლემა შეიქმნას. ამის შემდეგ არის ორი კვირა აქვს თუ არ ცდები საქართველოს კანონმდებლობით, რომ საბოლოო შედეგი გამოცხადდეს და ამის შემდეგ ხდება პირველი ასე ვთქვათ, იმის დანიშნა პარლამენტის თომის. იტუ ძამ ორ კვირას არ დაანუ არ და მანამ 5 ნოემბერს ჩვენ 5 ნოემბერს ჩვენ უკვე გვეცოდინება ანუ 6-ში მაინც ხო გვეცოდინება არა მე რას ვამბობ ამ შემთხვევაში ანუ მე რისითქმა მინდა 6 ნოემბერს თუ გაიმარჯვეს ხარისი მიუხედავად ის 25 იანვარზე იანვრის ბოლოს შედის უფლებამოსილებას ღებულობს წნეხი ოცნებაზე გაძლიერდება თუ ტრამპმა მოიგო მიუხედავად იმისა რომ ჯერ მას არ ექნება უფლებამოსილება იურიდიულად აღებული მაინც ეს შენელდება და სიტუაცია დარჩება ისე როგორც გვაქვს დღეს და აქონდა უკანასკნელი 12 წლის განმავლობაში. დიდად არაფერი არ შეიძლება საქართველოს. იბოთო, თუმცა ისე ვენესუელის უახლესი მაგალითი რო ავიღოთ, 1 საათი არ იყო გასული არჩევნების დამთავრებიდან, რომ უკვე ქუჩაში გამოსვლა და თუმცა მათაც მე მგონი ორი კვირა აქვს. და თქვენ წარმოგიდგენიათ უყურეთ ახლა, ძალიან საინტერესო საკითხი წამოჭრით ჩვენ თქვენ. ედისორის სერჩი არის ესეთი ორგანიზაცია. იბოთო. ეს ორგანიზაცია სოციალური ეს კოლექტივი ორგანიზაციები ეს ყველა სპეცსამსახურების განსხვავებული ფუნქციონირებადი ორგანიზაციები. ეს ორგანიზაციები თავის კვლევის შედეგებით, და მათ მიერ დადებული, ასე ვთქვათ, მონაცემებით ცდილობენ საზოგადოებრივ აზრის ფორმირებას იმგვარად, რაც ჭირდება მათ დამფინანსებელს. Ну, სერეულს თუ ვინც ამერიკის სახელმწიფოს ასე ვთქვათ, ხო? აი მაგალითად ვენესუელაში რა მოხდა? ედისორის სერჩმა ერთი ორი თვით ადრე და შემდგომ ეგზიტ პოლიც მე მგონი მაგან ჩაატარა ედისორის თუ არ ვწდები და ამ არჩევნებზე დადო რაღაც შედეგები რითაც მადურო აგებდა ეხლა მე ვერ დავდებ იმას რომ მადურომ არ გააყალბა არჩევნები ვენესუელაში ამის იმას მე ვერ დავდებ თუმცა ამან დადო ისეთი შედეგი რა რამას გამოიყვანა საზოგადოების მაგრამ მადურო აღმოჩნდა ეს მებრძოლი და რაც მოხდა და როგორ გაიქცა და რამდენი ადამიანი დაიჭირა და განეიტრალა სიტუაცია თავის მკაცრი ქმედებებით. ეს ოცნება, ეს ჩვენი ხელისუფლება არის ასნაბიჯებს დამსვლელი? გახდება ოპოზიციის ლიდერები გახდება ლუკაშენკო კი ბატონო. ეს არის საკითხავია. ნახოთ, იქნებ გახდეს, რა ვიცი. თვით გადაჭენის ინსტინქტმა აიძულოს იქნებ ესენი. მე დარწმუნებული ვარ, ედისონი ესე ჩატარებს ეგზიტ პოლს. ის დადებს ახლა კულევა რო ჩაატარა 32.4000-ით იქამდე უთო მიეხმარება იქამდე უთოს იმას იზამს და ამის ტირაჟირებას დაიწყებს რომ შედეგი ეს არის ობიექტური შედეგი 32-33% არა თქვა 35 სიტყვაზე ვიძახი დანარჩენმა ოპოზიციურმა პარტიებმა აიღეს რაღაცა 4-5 4 თუ 5 სია გაძლიერ ნუ რეალური სია ვისაც შანსი აქვს 5%-იანი ბარიერი გადალახოს ჯამში ამ ოპოზიციური სიების მათი პროცენტული მაჩვენებელი მათი ჯამი უფრო მეტი იქნება ვიდრე დაუშვათ და ოცნების უხედავად იმისა რომ ოცნება იქნება პირველ ადგილზე გასული ის იტყვის რომ მათ ეს გააყალბეს ეს არჩევნები ოცნება ხა 35%-ზე ხوار გაჩერდება რა ობიექტურად რო აიღოს 45 ეხლა საკონსუმრალისობის მე არ მჯერა მე მეტნაკლებად მესმის საქართველოს სოციალური სტრუქტურა სოციალური სისტემა და სოციალური განწყობებიც ვიცი რა ხა არ ვიცი თუმცა მათ აქვს შანსი 40-დან 45%-ამდე აიღონ ოცნებას აქვს. ნუ ყველანაირი რესურსის გამოყენებით. 40-45%-ამდე მათ აქვს შანსი აიღონ და მას ეს სრულებითაც ყოფნით, თავრობის ფორმირებისთვის. თავრობის ერთპარტიული თავრობის ფორმირებისთვის. ამას ამ შედეგებს, როცა ედისონის სერჩი ამბობს 33%, ნუ ამ ეგზიტ პოლის შედეგებით მიიღოთ 35 და ეს რო იტყვის მე არა, მე 45 სიტყვაზე ვიძახ, არჩემ გაყალბებულია, ხო? და ეს გამოიწვევს ის იმას რაც მოხდა 2003-დან და უკრაინაში 2014-ში. და მე არ ვიცი, იქნება მადურო ან ლუკაშენკო ივანიშვილი? გახდება? შევხედოთ. ნახავთ. შეგახსენებთ რომ ჩვენი დღევანდელი სტუმარი იყო პოლიტოლოგი ირაკლი უბილავა, პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის პოლიტიკური მდივანი. ირაკლი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ, იმედია მაყურებელსაც მოეწონა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ.